მოგესალმებით წარე პოდკასტი. მცირე პაუზის შემდეგ გიბრუნდებით და დღეს ჩემი სტუმარი არის ნიკა შონია. ჩვენი უკვე არ არის გზის სტუმარი. მოგესალმები ნიკა. და ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, რომელზეც დავაანონსე პოდკასტის გვერდზე. ეს თემა არის სამეფო კარის თამაშები, საქართველოს სამეფო კარის თამაშები ამ შემთხვევაში და არა ჯორჯ მარტინისა, იმიტომ რომ ჩვენს ისტორიაშიც არის ძალიან საინტერესო პერიოდი, როდესაც ძალიან გაურკვეველი, მაგრამ ამავე დროს უაღრესად საინტერესო, ბევრი რამე რო დამალულია შიგნით და ბევრი რამ ინტერპრეტაციას ექვემდებარება ისტორიკოსების მხრიდან, თავისუფალ ინტერპრეტაციას ამ შემთხვევაში, რის საშუალებასაც წყაროები იძლევა ამ შემთხვევაში. იყო პერიოდი, ეს არის მე-12 საუკუნის დასაწყისი და შუახანები, როდესაც საქართველოში მიმდინარეობდა დავით აღმაშენებლის მემკვიდრეებს შორის ბრძოლა ძალაუფლებისათვის, დაწყებული დემეტრეს გამეფებიდან დავით აღმაშენებლის მემკვიდრისა დამთავრებული თამარის გამეფებამდე. ფაქტობრივად გრძელდება აი ეს ძალიან ხანგრძლივი და რთული პერიოდი ამ თვალსაზრისით. ეს თემა ავირჩიე, რამდენიმე მიზნით ავირჩიეთ სალაპარაკოთ. პირველ რიგში იმიტომ, რომ გვეჩვენებინა, რომ ეს პერიოდი ზოგადად არ არის ესე მარტივად შესასწავლელი და გასავლელი დავით აღმაშენებლის მემკვიდრეები, თითქოს ყველაფერი ნათელია, თითქოს ოქროს ხანაა, რაღაცა ინერცია დავით აღმაშენებლის აი დიდი წარმატებებისა გრძელდება, იქ საქართველოს საზღვრები ფართოვდება, ძალიან მნიშვნელოვან ადგილს იკავებს საქართველო ამიერკავკასიაში და შემდეგ უკვე ახლო აღმოსავლეთში მთლიანად. მაგრამ შიდა სიტუაცია საკმაოდ დაძაბული, არეული და იქ ფეოდალური მთელი ფეოდალური ეს შინაარეულობა მთელი თავისი მრავალფეროვნებით არის გაშლილი საქართველოში და ხშირ შემთხვევაში ჩვენი ისტორიკოსები იმის გამო, რომ აქ ძალიან ბევრი კითხვის დასმა შეიძლება და რომელზეც პასუხის გაცემა არის უფრო ინტერპრეტაციის საშუალებით ხდება და არა რეალურად მაინც და მაინც წყაროებზე დაყრდნობით, რადგან ეს წყაროები ძალიან განსხვავებულია, გვერდს უვლიან ხოლმე და ხშირად ხდება ძალიან მარტივი გამოსავლის მოძებნა, რაც არ არის გასაკვირი, დამეთახმები ალბათ. მაგრამ სინამდვილეში ძალიან ბევრი საინტერესო რამ ხდება და მინდა რომ დღეს მოკლედ ვისაუბროთ აი ამ საკითხებზე. აკვირო იმასაც ვიტყვი, რომ შევამზადებთ მას, რა ქვია, ამ სმენელს, რომ აქ იქნება უფრო ვარაუდები, გაკვირვებები, შედარებები, ინფორმაციების და ნაკლებად იქნება რაღაცა გადაჭრილთ დასკვნები, იმიტომ რომ საკმაოდ აი ნახავთ, როგორ ერთმანეთთან საწინააღმდეგო რაღაცებს გვიყვება ისტორიული წყაროები, თუმცა ნუ ყველანაირად შევეცდებით, რომ რაღაცა ლოგიკები დავიჭიროთ მეტნაკლებად და ყოველ შემთხვევაში საზოგადოება დავაინტერესოთ ამ ამბებით. და ეხა იმის პრეტენზია მე ყოველ შემთხვევაში არ მაქვს, რომ ამ პოდკასტის მერე ამ საკითხს ნათელი მოეფინება. არა, თავისთავად ვერ მოეფინება ნათელი, იმიტომ რომ ამას ჭირდება ძალიან ბევრი წყაროების აღმოჩენა ახლების, ან რა ვიცი, თუ რაც მიკვლევა, თუ რამე შესაძლებელია კიდევ რომ დაემატოს ამას ინფორმაცია, შევსება, რადგან მივხედავთ იმისა, რომ არის რამდენიმე ისტორიული წყარო შემორჩენილი გვაქვს, როგორც ქართული, ისე სომხური და ასევე ისლამური წყაროებიც არის, თუმცა ამ საკითხში ნაკლებად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს შიდა საკითხია და აქ უფრო სომხური და ქართული წყაროები დომინირებს. მიუხედავად ამისა, ვერქმნიან ეს წყაროები საერთო სურათს და ამიტომ ძირითადად ჩვენი მსჯელობა არის რაღაცა, როგორ ვითხრა, გამოძიებას უფრო ემსგავსება, რაღაც დეტექტიური ეს არის, რა ვიცი, სიტუაცია იქნება, თითქოს შერლოკ ჰომსი მსჯელობდეს, თუ რა, როგორ შეიძლება აღადგინო ეს მოვლენები, რისთვისაც ძალიან მცირე ხელმოსაჭიდები გაქვს და სულ რამდენიმე პირი, რომლისგანაც რაღაც კონკრეტული ინფორმაცია იცი, მაგრამ ეს ინფორმაციები არ ემთხვევა ერთმანეთს, არადა ერთი და იგივე პერიოდზე და ერთი და იგივე სიტუაციაზე
წერენ. აი ეს რა თქმა უნდა გვირთულებს ამ საკითხს, ამავე დროს ძალიან კარგად აჩვენებს შუა საუკუნეების ისტორიის მნიშვნელოვან პრობლემას, რომ წყაროების მემატიანისეული ინტერპრეტაცია შეიძლება იყოს ძალიან სხვადასხვაგვარი. ერთი მხარე საერთოდ სხვანაირად ხედავდეს, მეორე მხარე სხვანაირად ყოლას თავისი სიმართლე ჰქონდეს და მემატიანეც წერდეს თავის პირადი დამოკიდებულებით, ან უბრალოდ იმ ადამიანების თვალთახედვით და იმათი მოცემული მოტივაციით, ვის ძალაუფლების ქვეშაც ის არის, ან თქვათ, ვისაც ემსახურება, ხო? შესაბამისად, აი ეს საკითხიც ვფიქრობ, კარგად არის გამოკვეთილი აი მე-12 საუკუნის ქართული რეალობის ისტორიული წყაროების ფონზე შესწავლის დროს. და მოდი დავიწყოთ ჯერ ცოტა ადრეული პერიოდიდან, ეს მეგულისხმობ დავით აღმაშენებლის პერიოდს, როცა დავით აღმაშენებელი 1025 წელს, ვიცით, გარდაიცვალა და მან დატოვა ანდერძი და ასევე თავისი ძალაუფლება, ამ შემთხვევაში დავით ძალაუფლება გადავიდა მის უფროსო ვაჟზე, დემეტრე პირველზე, რომელიც დავითმა ძალიან ისე დადებით კონტექსტში მოიხსენია თავის უკანასკნელ სურვილებში, რომ ის ამბობს, რომ ღმერთმა მრავალჯერ მომაგო თავისი წყალობა ამ ქვეყნად, რამე თუ მომცაძე დემეტრე სიბრძნით, სიწმინდით, ახოვანებითა და სიძლიერით ჩემი მჯობი. ჭეშმარიტად მეფედ ღვთისაგან მოვლენილი ქრისტიანი ერის პატრონად. და ხედავთ მე მამის დამოკიდებულებას თავისი ძისადმი, ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ დავითი დემეტრესთან კარგ ურთიერთობაში იყო მანამდეც, არასდროს არ არის საუბარი რამე ძალაუფლების ბრძოლაზე მათ შორის ან რაღაც მსგავსზე. პირიქით, დემეტრე მუდმივად მონაწილეობს მამის სამხედრო კამპანიებში, ის არის დიდგორის ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი გმირი ბოლო-ბოლო და შესაბამისად დავითსა და შვილს შორის საკმაოდ ისეთი ახლო ურთიერთობა უნდა ყოფილიყო თავის დროზე. ამიტომ არ არის გასაკვირი, რომ დემეტრეს გადაეცა ძალაუფლება, მით უმეტეს, რომ მეორე შვილი დავითისა ალბათ ჯერ კიდევ არ არის ისე წამოზდილი, დემეტრე უკვე გამოცდილი მეომარია, გამოცდილი მხედართავარია, გავლენიანი პირია და მას ვერ შეუშლი და იმ მომენტში დავითის მეორე ვაჟი ვახტანგი ცოტა ძალაუფლების ხელში ჩაგდებას. მაგრამ აქ ამავე დროს არის ერთი პრობლემა. დავითის ანდერძი, რომელსაც ძალიან განსხვავებული მოსაზრებები არსებობს. არის ეს ანდერძი ავთენტური და მართლა დავითმა დაიბარა ასე, თუ შემდგომში შეიცვალა. აი რა, ვიცით რა ვერსიებია დავითის ანდერძზე და როგორ ფიქრობ, რომელი ვერსია უფრო მისაღები? ხო, დავითის ანდერძზე არის საუბარი, რომ მეორე ნაწილი, რომელიც ჩვენ წაგიკითხავს და მეორე ნაწილში არის საუბარი იმაზე, რომ მეორე ვაჟი, რომელიც ყავს ყივჩაღი ცოლისგან. ჩვენ ვიცით, რომ ორი ცოლი ყავდა დავითს, ხო, ერთი სომეხი ქალი, რომლისგანაც ყავდა დემეტრე და მეორე ყივჩაღი, რომელიც იმ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ყივჩაღებთან დაკავშირებული პოლიტიკური მიზნებით შემდეგ მოიყვანა, დაუნათესავდა და იმისგან შეეძინა ვახტანგი. და აი ანდერძში არის მეორე ნაწილი, სადაც საუბარია, რომ თუო ვახტანგიო იქნება, ასე ვთქვათ, ვარგისი მეფობისათვის, მაშინ გაამეფე ისო. დაახლოებით ასეთი ტექსტია. და ამაზე გაჩნდა მოსაზრება ისტორიოგრაფიაში, რომ ეს არის გვიანდელი ჩამატებული, იმიტომ რომ სავარაუდოდ, ასე ვთქვათ, ესეთი ლოგიკური ჯაჭვი შეიკრა, რომ 30-იან წლებში დემეტრეს წინააღმდეგ ეწყობა აჯანყება. და ეს თუ აბულეთის ძეები, ეს კახელი დიდებულები არიან ამ აჯანყების სათავეში და რა არის მათი მიზანი? მათი მიზანი არის მეფის ჩამოგდება და უფლისწულის გამეფება. და ვინ არის ეს უფლისწული? ორი ვარიანტი აქ არის, ეს შეიძლება იყოს ვახტანგი, დავითის, დემეტრეს ძმა და დავითი, დემეტრეს უფროსი ვაჟი. ანუ ქართული ისტორიოგრაფიაში, ოდესაც ამ 30-იანი ლების, ასე ვთქვათ, აჯანყება შეთქმულებას უпростоრად არ შემდგა შეთქმულებაზე. საუბრობთ ორივე მოსაზრებას ვნახოთ, რომ არის ვახტანგი, ან არის დავითი. თუ ეს არის ვახტანგი და აბულეთის ძეების მიზანი არის დემეტრეს მოკვლა და ვახტანგის გამეფება, ამაზე ამბობე, ამაზე გაჩნდა აზრი, რომ ეს ანდერძში არის გვიან ჩამატებული ტექსტი, რათა ამ შეთქმულებას რაღაცა
ლეგიტიმაცია მისცეს. ანუ ვახტანგის მომხრეების მიერ არის შექმნილი ეს ტექსტი, რათაც საკუთარი ქმედება გაამართლო. და ნუ აქვს აქვს კიდე მოყავთ თავიანთი არგუმენტები, რომ დავითი ამგვარ ანდერს არ შექმნიდა, რადგან ეს ხელს უშლის სამეფო ხელისუფლების გაძლიერებას და დავითი როგორც ასეთი მოღვაწე, რომლის მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ემსახურებოდა სამეფო ხელისუფლების გაძლიერებას, ამას არ იზამდა. და კიდე ის, რომ ბუნდოვანია ეს ტექსტი, როდის შეიძლება იყოს კაცი ვარგისი მეფობისთვის, როდის არა, როგორ გამოიყენებს ამას რომელიმე ფეოდალური ჯგუფი და ასე შემდეგ. და თითქოს ქართულმა ისტორიოგრაფიამ მიიღო, რომ ეს ანდერძი არის, ასე ვთქვათ, გვიან ჩამატებული ეს ნაწილი ამ ანდერძისა. თუმცა ამ მსჯელობასაც აქვს, ამ მსჯელობასაც კი აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ბევრი კითხვა დაესმის. პირველი, რაც შეიძლება შეკითხვა დავსვათ, ვინ გააყალბა ეს ანდერძი და რანაირად აღმოჩნდა, რომ ეს გაყალბებული ანდერძი მაშინ, როდესაც ამ ანდერძის ყველა შესაძლო გამყალბებელი დემეტრემ ამ არშემდგარი შეთქმულების შემდეგ ფაქტობრივად თავიდან მოიშორა, როგორ აღმოჩნდა, რომ თვითონ ანდერძი დღემდე შემორჩა, თუ გაყალბებულია. ხო, ვინ გააყალბება? აბულეთის ძეები თუ გააყალბებდნენ, ერთი შეიპყრო, მეორე მოკლა და ანდერძი არსებობს. მაშინ რატომ არ გაანადგურა ეს ანდერძი, როდესაც ვიცით, რომ შემდეგ ნებისმიერ დროს, მარტო შემდეგ გიორგი მესამე, რასაც აკეთებს სიტყვაზე დევნას გამოსვლის დროს, რომ მთლიანად ორბელების შესახებ ვინმე რამე თუ იცოდა, ყველაფერი გადაწვა. ხო, ან და ეს ისედაც ხდება ხოლმე, მსგავსი დოკუმენტი, რომელიც შენ რაღაცა საფრთხეს გიქმნის, გაანადგურებ. რატომ შემორჩა? თუ ეს კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა და თან იცი რა არის. ერთადერთი შემთხვევა ამ პერიოდში, როდესაც ძმიდან ძმაზე გადავიდა ძალაუფლება, იყო დავით მეხუთისა და გიორგი მესამის შორის და ამ შემთხვევაში გიორგი მესამეს საეჭოა, რომ ქონოდა ინტერესი, რომ ასე შეეცვალა ანდერძი, რომ თავისი მასზე გადასვლა ძალაუფლებისა ამით გამართლებულიყო. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მაშინ დემეტრეს მამამისზე იქნებოდა ამ ანდერძის მიხედვით დარტყმა რეალოდ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მაშინ მამამისს რატო მოიშორა თავიდან, ხო, ვახტანგი, რომელზეც დავითი დიდი სიყვარულით იბარებს, რომ აი აღზარდე და თუ გამოდგა კარგი მართველი, დანიშნე შენ შემდეგ მეფედ. ანუ ამ შემთხვევაში არც ერთ არ აწყობს აქ დარჩენილი მეფეებიდან, რომ ანდერძი ამგვარად გადაკეთდეს. ხოლო თუ გადაკეთდა იმადგან, ვისაც ეს სჭირდებოდა, მაშინ რატო დატოვეს გიორგი მესამემ და თქვათ მისმა მემკვიდრეებმა მაშინ ძალაში ეს, იმიტომ რომ დავით აღმაშენებელს როგორც ასეთი ანდერძი უბრალო დოკუმენტი არ არის. დავით აღმაშენებელი იმ დროშიც კი უკვე ძალიან კარგად იცოდა ყველამ, რომ ის იყო აი ამ საქართველოს შემქმნელი. რეალურად დავით აღმაშენებელი არის გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე მართლა. კი, დემე იყო ბაგრატ მესამე, რომელმაც უკვე საქართველოს მეფის ისა აქვს, აქვს ტიტული, აქვს საქართველოს გაერთიანება. მაგრამ ტერიტორიულად მთელი საქართველო მხოლოდ გაერთიანდა დავითის დროს პირველად. ასე რომ დავით აღმაშენებელი მაინც არის ყველაზე დიდი მეფე და დასაწყისი აი ამ ყველაფრის და აი ამ პერიოდის და საქართველოს ძლიერებისა და ეს იმ დროშიც გაცნობიერებული აქვს აშკარად, იმიტომ რომ დავითს ყოველთვის მოიხსენიებენ ხოლმე რაღაც განსაკუთრებულად. ამიტომ დავითის ანდერს ვფიქრობ აი გაყალბების ამ შემთხვევაში მას გაანადგურებდნენ, ან უბრალოდ არ ვიცი, ამას არავინ ასე არ დატოვებდა. აი ეს მეეჭვება ამ შემთხვევაში, იმიტომ არგუმენტიც რომ ეს ამას არიზამდა დავითი, კიდევ იმით მყარდება თითქოს, რომ საქართველოში არსებობს მეფობის გადაცემის მტკიცედ დადგენილი წესი მამიდან უფროს ვაჟზე. ხო, კი, როდესაც არ არის აუცილებელი, რომ ეს მოხდეს. არ ვიცით, ეს დოკუმენტის სახით არა გვაქვს რაიმე დოკუმენტის სახით, რა ვიცი, მე მგონი არა გვაქვს, რომ იყოს გაწერილი, ასე ვთქვათ, რომ აი მამიდან აუცილებლად უფროს ვაჟზე უნდა გადაიდეს. და რომც მომხდარიყო ამის დაწერა, მეფეს ამ შემთხვევაში შემდეგ უკვე აქვს უფლება, რომ შეცვალოს ეს წესი.
ასე რომ ასეთი წესის შემოღებას ჩემი აზრით დიდი ის არ აქვს მნიშვნელობა, როდესაც მეფეებზეა საუბარი, პერიოდზე, როცა მას ფაქტობრივად აბსოლუტური ძალაუფლება გააჩნია და მოქმედებს მითუმეტეს დავითის დროს, როდესაც მეფე აკონტროლებს ყველაფერს და ანუ ასეთი ძალაუფლება რეალურად არ ქონიათ ქართველ მეფეებს მანამდე, როგორც დავითს ჰქონდა, იმიტომ რომ მან ეკლესიაც დაიმორჩილა რეალურად თავისი ხალხი და სხვა იქაც, ნუ სამხედრო წარმატებებმა და ჯარის გაძლიერებამ, იმ ყივჩაღების შემოყვანამ, რომელიც თავიდან ბოლომდე იყო დავითის დასაყრდენი, მას შეუქმნა გაცილებით უფრო დიდი ძალაუფლების საშუალება, გავრცელების საშუალება, ვიდრე თქვა მანამდე წინა მეფეებს ჰქონდათ, ქართველ მეფეებს. ასე რომ დავითისთვის ეს პრობლემა ვერ იქნებოდა ამ შემთხვევაში, რომ მაინც და მაინც უფროსი ვაჟისთვის ეს პირდაპირ გადაეცა და მერე თქვა მისთვის, რომ აი შემდეგ შენ ძმას გადაეცი ძალაუფლება. ანუ ეს არ არის აქ ძირითადი პრობლემა ამ შემთხვევაში, როცა ანდერძის გაყალბებაზე ვსაუბრობ, ჩემი აზრით. რეალურად არავალებს. არეულობა გინდა თუ არა შენ რომ მოკდები რაღაცა დაშვებას აკეთებს. ეხლა უყურე, აი მე რო ვიყო გამყალბებელი რა, ანუ ეს ხომ სმენელს უკვე უთხარით, ხო, ეს რამდენად ისეთია, თავისუფალი ინტერპრეტაციები არის და ესეთ ფორმატში. აი მე რო ვარ გამყალბებელი სიტყვაზე და ანდერს ვაყალბებ იმისთვის, რომ გავამართლო ჩემი შეთქმულება და გავამართლო ვახტანგის გამეფება. ხო? ხო ესე? მაშინ თუ გავაყალბებ, ნორმალურად გავაყალბებ, თუ კარგი ბიჭი იქნება, გამეფეს კი არ ჩავწერ. და ჩავწერ, რომ უეჭველი უნდა გამეფე. არ არის ეგრე ლოგიკურად რომ ვივჟელო. გადაეცეს მეფობა შენ შემდეგ, ან როცა თქვა შენ და ასაკში შეხვალ ამათ გადაეცი ძალაუფლება. თან თუ შენ შემდეგ უნდა გადაეცეს, აგერ ახალ გამეფებული ვარ. 5-7 წლის გამეფებული ვარ, რატო ბებრძვი? სადმე ვადები წერია რომ გამეფებიდან 7 წელიწადში მაინც და მაინც ან დაწერია სადმე რომ სრულწო იქნებ ამ დროს გახდა სრულწლოვანი ვახტანგი. თქვა სიტყვაზე. ეს არის სადღაც ორი ვარიანტი რა, ან 32 წელი ან 45 ეს შეთქმულება. ვახტანგი თუ გაჩნდა სიტყვაზე 1919 წელს, ან შეიძლება უფრო ადრეც გაჩედილიყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ მამუკა წურწუმიამა ეყიჩაღების შემოყვანის თემა უფრო ადრინდელი, უფრო ადრინდელი აღმოჩნდა აშკარად. ანუ სადღაც რო ავიღოთ დაშვება, რომ ეს უკვე სრულწლოვანებას მიატანა, ასე ვთქვათ, ვახტანგმა და სადმე წერია, რომ სრულწლოვანი რომ გახდება, მერე გაამეფე, მაშინ მასეთ ტექსტს შევქმნი მე თუ ვაყალბებ რა. ხო, ლოგიკურია. და არა რაღაცა აკაც ბუნდოვან დაშვებას, რომ თუ კაი ბიჭი იქნება, მერე გაამეფე. მე რო გამყალბებელი ვიყო, ასე გავაყალბებდი. და არა ისე რომ რეალურად ხელმოსაჭიც, ანუ ძალიან ესეთ ბუნდოვანია ძალიან ასეთი. ვაყალბებ და თან არ ვაყალბებ, ანუ ვაყალბებ და თან ვერ ვაყალბებ. თუ ვაყალბებ და შემიძლია რომ რაც მინდა ის ჩავწერო, მაშინ უფრო წესიერად ჩავწერ. ანუ უფრო ისე ჩავწერო, ჩემი საქციელი უფრო გამართლებული იყოს და უფრო გამყარებული იყოს რაღაც. ამიტომ ძალიან მეეჭება მე მაგის ის რა ქვია ნაკადეობა და ეხლა მეორე იმას თუ ავიღებ მხრიდან, რომ ეს პირველი შეთქმულებაც არა ფერშუაში არ არის აქ ვახტანგი და დავითის მოწყობილია, აქ საერთოდ ყველანაირი კითხვის ნიშანი ხრება ანდერძზე, იმიტომ რომ საერთოდ არ აწყობს ვახტანგი არანაირ შეთქმულებას და შესაბამისად არც მისი შეთქმულების გამართლება არის საჭირო და თანაც ამას სხვადასხვაურის ამ მოსაზრებას ამტკიცებს ის ფაქტი, რომ დავით მეხუთე როგორც კი გამეფდა, მან აბულეთიზეებს გადასცა, ხო, ამის პასალარობა და ორბელების ტრიულე გამოდა, ხო, მაშინ გამოუშვა ციხიდან ის ქირქაში, რომელიც მონაწილეობდა ამ პირველი აჯანყების დროს. ეს არგუმენტი არის იმისკენ, რომ პირველი შეთქმულებაშიც დავითი არის ჩართული, მაგრამ ამასაც ძალიან დიდი კითხვის ნიშანი უჩნდება. და ეს კითხვის ნიშანი არის ის, რომ შეთქმულებას მიწყობენ, სიტყვაზე მიწყობს შვილი ამ საგვარეულოსთან ერთად და მე ამ საგვარეულოს წევრებს მკაცრად ვსჯი და თვითონ შვილს საერთოდ არაფერს სასჯელს არ ვადებ, ვაკისრებ. ესეც საკმაოდ
ალოგიკურია ჩემი აზრით, რომ შვილმა გადაწყვიტოს ჩემი მოკვლა და თვითონ გამეფება და ვინც ხარში უდგას ისინი დაუხოცო და შვილს არაფერი არ ოქნა. აი მაგალითად საქართველოს ისტორიის ნარკვევებში ავტორი პირდაპირ უთითებს, რომ წყაროები არ იძლევა საშუალებას გაირკვეს დემეტრე მეფისა და მისი შვილის დავითის კონფლიქტის მიზეზი და არც ის შანსი თუ ვინ იყო დავითის მომხრე, ვინ უჭერდა მას მხარს. ჩვენ მხოლოდ ის ვიცით, რომ დემეტრე დავითის მომხრე დასაჯა და ამოწყვიტა, მაგრამ თითქოს უნდა ივარაუდებოდეს დავითის დროინდელ აჯანყებასა და დემნა ორბელთა შეთქმულებას შორის რაღაც კავშირის არსებობა. ასეთი ვარაუდის უფლებას იძლევა სომხური ფეოდალური საზოგადოების წარმომადგენელთა მონაწილეობა ამ ორივე შეთქმულება აჯანყებაში და სომხური საისტორიო წყაროების დამოკიდებულება ორივე აჯანყებისადმიო. ანუ რეალურად ყველა ისტორიკოსი, რომელიც განიხილავს ამ ფაქტებს, აღნიშნავს, რომ აი ზუსტად ვერაფრით ვერ გაორკვევთ რა არის. აი ვერავინ ვერ ბედავს პირდაპირ თქვას, რომ აი ეს ამბავი ასე იყო ზუსტად. იმიტომ რომ არანაირი წყარო ამ საშუალებას არ გვაძლევს. ამიტომ ჩვენ რასაც ახლა ვსაუბრობთ, ესეც რა თქმა უნდა ინტერპრეტაცია არის, რომელიც ლოგიკის შედეგად ვითარდება წყაროების ფონზე. ამ შემთხვევაში ჩვენი ახლანდელი მსჯელობაც დავით ზანდერძე და ვახტანგის შემდგომ მემკვიდრეობაზე ან საქართველოსი გადაცემაზე ძალაუფლებისა წესზე ძალაუფლების გადაცემისა არის მეტნაკლებად ინტერპრეტაცია იმ წყაროების საშუალებით, რომელიც შემორჩენილი გვაქვს. ისე თქვათ, რამდენიმე წესი არსებობდა შუა საუკუნეებში ძალაუფლების გადაცემისა და არც ერთი წესი არ იყო შეუცვლელი ამ შემთხვევაში, მაგრამ ყველაზე გავრცელებული მაინც ევროპულ რეალობაში იყო ხოლმე სალიკური სისტემა, ეგრეთ წოდებული, რომელიც საფრანგეთში ფრანკებიდან მოდის, სალიკური კანონებიდან, რომელიც ფრანკთა სამეფოში ჩამოყალიბდა სალიელი ფრანკების მიერ, როდესაც ქალები აბსოლუტურად გამორიცხულები იყვნენ ხოლმე, ძალაუფლების გადაცემა არ ხდებოდა ქალზე და რა თქმა უნდა უმთავრესი იყო ის, რომ ვაჟებს გადაეცემოდათ ძალაუფლება. აი ფრანკთა სამეფოში იყო წესი, რომ მეფის სიკვდილის შემდეგ თუ მას ჰყავდა თქვათ სამი ვაჟი, გადაეცემოდა სამივეს გარკვეული ტერიტორია. ანუ სამეფო ყოველთვის იშლებოდა მეფის, თქვათ თუ მეფე გაერთიანებდა სამეფოს, მის სიკვდილის შემდეგ თუ რამდენიმე ვაჟი ჰყავდა, დაუნაწილებდა ამ ვაჟებს და ისევ ხელახლა იწყებოდა ყველაფერი. ასეთ სიტუაცია იყო. აი საქართველოში ამ შემთხვევაში ასეთი რამ უკვე დავითის დროს და თუნდაც ბაგრატიონები როცა მიიღეს მათ საქართველოს მეფეების ტიტული, ასეთი რამ აღარ მომხდარა რეალურად. საქართველოში ყოველთვის ხდებოდა ვაჟზე გადაცემა ძალაუფლებისა კონკრეტულ შემთხვევების. აუყარჯეთის შემთხვევაში ხო აუყარჯეთში მომხდარა? მომხდარა, კი. ანუ იქაც ბაგრატიონები არიან რეალურად და იქ დაიყო ესე რამდენი რაღაცა მივიღეთ და ანუ თქვა ბაგრატიონებში თქვა უცხო არ არის მსგავსი რაღაცა. როგორც საქართველოს მეფის ამპლუაში შეიძლება არა, მაგრამ ისე საგვარეულოში ეგეთი რაღაცა მომხდარა. კი, არ არის რაღაცა სიახლე ეს და ძალაუფლების გადაცემის ზუსტად დადგენილი წესი, რომელსაც ვერაულის ვერავინ გარს არ არსებობს. შეგვიძლია პირდაპირ აღვნიშნოთ. არის ტრადიცია ძალაუფლების გადაცემისა მამიდან უფროს ვაჟზე, ჩვეულებრივ, რომელიც ყველაზე მეტად არის მიღებული და ასე ხდებოდა 90% შემთხვევაში, მაგრამ გამონაკლისები ყოველთვის არსებობს და ამ გამონაკლისებს არ აქვთ ლეგიტიმაციის პრობლემა ამ შემთხვევაში. და ბოლო-ბოლო არც მე-11 საუკუნეს გაუვლია ბაგრატიონების ისტორიაში ისე, რომ პირდაპირ ყოფილიყო ხელშეუხებლად ძალიან ესე მოკვდა мама და გადავიდა შვილზე ძალაუფლება. იქაც გვაქვს შემთხვევა, თუნდაც დავით აღმაშენებლის გამეფების დროს, როცა გიორგი მეორე რეალურად გადააყენეს, ასე გამოვიდა და მისი ვაჟი 16 წლის იყო, როდესაც მემატიანე გვაცნობს, რომ დავითი ავიდა ტახტზე. რაღაცა ხდება, მაინც ხო ჩამოაცილეს რეალურ ძალაუფლებას, ხო ასე გამოვიდა. ანუ ეს არ არის რაღაცა ის ყველაფერი ერთნაირად ასე არ ვითარდება. იქ ძალიან ბევრი რამ შეიძლება მოხდეს და თქვა არც დავითს არ ქონია იქ ლეგიტიმაციის პრობლემა შემდგომში და არც მის შემდგომ არც დემეტრეს და არც მის მემკვიდრეებს. ამ შემთხვევაში იქ კი ბევრს წერენ, რომ ის გალობანის ნანულისან იმიტომ დაწერა, რომ ვითომ იმას ნანობდა, რომ მამამისი გადააყენა ტახტიდან და ასე შემდეგ, მაგრამ მე რა თქმა უნდა ეს არ მიმაჩნია სამართლიან არგუმენტად და რეალობასთან ძალიან ცოტა კავშირი აქვს ამას.
აი რაც შეეხება ძირითად თემას ამ შემთხვევაში ეს არის მაინც დავით მეხუთისა და დემეტრე პირველის დაპირისპირება. დემეტრე პირველი დავით ამაშენებლის ეს სახელოვანი ვაჟი, რომელიც არის ამ დიდი მხედავთავარი, დიდი ძალაუფლების კონე ფიგურა საქართველოს და თანაც მამის სიცოცხლეშივე მას საკმარისი საფუძველი ექნებოდა უკვე იმისთვის, რომ გამხდარიყო შემდეგ მეფე, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო ის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურაა დავითის მეფობის დროს. მაგრამ მიუხედავად ამისა, როგორც კი დავითი გარდაიცვალა, დემეტრე კი ადის ტახტზე, მაგრამ იქ ჩდება ძალიან ბევრი პრობლემები მის წინაშე და ეს პრობლემები ძირითადად უკავშირდება ფეოდალურ საგვარეულოების ხრიდან მეტი უფლებების მოთხოვნას, რაც ყოველთვის ახასიათებს შუა საუკუნეოვან ფეოდალურ მონარქიების ისტორიას და იქ დასაკვირველია ექნებოდა პრეტენზიები ეკლესიასაც, ექნებოდა პრეტენზიები იმ ადამიანებს, რომლებიც დავითის დროს გარკვეულწილად დაიჩაგრნენ თავიანთი აზრით. და ეს რეალურად ეს პრობლემა მუდმივად მეორდება შემდეგ პერიოდში. დემეტრე გარდაიცვლება, თქვა ახალი მეფე ადის, კვლავინდებურად ხელახლა დაიწყება და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ყველა ეს ადამიანები ცდილობენ ახალ მეფის მოსვლასთან ერთად თავიანთი ის პრივილეგიები აღიდგინონ ან მიიღონ ახალი პრივილეგიები ამასთან ერთად. და ამ შემთხვევაში ის აჯანყებებიც, რომლებიც ხდება დემეტრეს დროს დავით მეხუთის გამეფებისთვის, ანუ მისი ვაჟის გამეფებისთვის აჯანყება, შემდგომში უკვე დემნას ამბოხი გიორგი მესამის მმართველობის დროს ძირითადად ხდება სწორედ ამ ფეოდალური არისტოკრატიის ინტერესების გამო. ან ვერ მოხდებოდა რომ არა მათი ჩართულობა, ხო, ამ ამბებში. აი რა რომელი საგვარეულოები გვაქვს? აი მოდი ხა ერთი წარმოვადგინოთ გარკვეული სია იმ საგვარეულოებისა, რომ გაუმარტივებს მენელს რა პერიოდზე საუბრობთ, ვინები არიან ახ ეს მოქმედი პირები აი ამ დიდ თეატრში, რომელიც ვითარდება მე-12 საუკუნის საქართველოში. შენ ახსენე პირველი აბულეთის ძეები, რომელთაც გაიხსნა ამ სამოქალაქო ომების სერია და პირველები არიან აბულეთის ძეები. აბულეთის ძეებზე ჩვენ უფრო ადრეც ქონია საუბარი, ის დავით ამაშენებლის პერიოდს განვიხილავდით, იმიტომ რომ აბულეთის ძეები იყვნენ კახეთის დიდგვაროვან ფეოდალთა საგვარეულო, იყო დაფუძნებელი იყო აბულეთი ამგვარისა, არაგვისა და კახეთის თეძმის ხეობაში ჰქონდათ მამულები და ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებდნენ საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. განსაკუთრებით დავით ამაშენებლის დროს ვიცით, რომ იყო ფეოდალი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოწინააღმდეგე დავით, ვინც კი ყოლია საქართველოს გაერთიანებისთვის ბრძოლაში, ეს არის ძაგან აბულეთის ძე. ეს არის კახეთის დიდგვაროვანი ფეოდალი მე-12 საუკუნის აი დასაწყისში და ის იბრძოდა დავით აღმაშენებლის აი ქვეყნის გაერთიანებისთვის დაწყებული სამხედრო კამპანიის წინააღმდეგ გამოდიოდა. მეფეს ებრძოდა უშუალოდ, აი სამხედრო დაპირისპირება ჰქონდა მას მეფესთან და ასევე მისი ძმაც, ხო, მოდისტოსი, რომელიც ეპისკოპოსია და სხვადასხვა მოდისტოსი, ჩემი აზრით ყველაზე კარგი ნიმუში არის იმ ეკლესიისა, რასაც დავითი ებწვის რეალურად. იმიტომ რომ დიდგვაროვანი ერთი საერო დიდგვაროვანი და მეორე აგერ საერთოდ რა ქვია ეპისკოპოსი, ეგ ზუსტად ეგ არის, მაგას ებწვის, რომ ეგ არ უნდა, რომ ძლიერ საგვარეულოებს ჰქონდეთ ამხელა ძალაუფლება სულშიც და ხორშიც და იდეაში თანაც ეს არ და გავრცელებული პრაქტიკაა ძალიან საქართველოსიც იყო და არა მარტო საქართველოს ევროპაში განსაკუთრებით, ხო, ბოლო-ბოლო იქ რომის პაპის მას კანდიდატურებიც ისა კარდინალები ვინც იყვნენ ბოლო-ბოლო ცნობილი იტალიური ისეთ საგვარეულოებიდან იყო, რომელიც თავი ძალაუფლებისთვის იბრძოდნენ იქ, ხო, ადგილობრივ პირობებში. ასე რომ არ არის უცხო, როდესაც ეკლესიაში დიდგვაროვან ყავთ თავიანთი ფიგურები იქ. ამ შემთხვევაში უფროსი ვაჟი თუ ხდებოდა მამის მემკვიდრე თავის მამულებზე და აგზელებდა, ხო, მის მიწების მართვას, შეიძლება უმცროსი ვაჟი წასულიყო ეკლესიაში და მას იქ თავისი საგვარეულოს და წარჩინებულობის ხარჯზე მიეღო მაღალი საეკლესიო თანამდებობა, ხო, იქ გაფთარიყო ეპისკოპოსი, მიიღწია პატრიარქობისთვის, ძალიან ბევრი საშუალება ეძლეოდა და რა თქმა უნდა საეკლესიო ფეოდალები არანაკლებ ძლიერები იყვნენ ამ შემთხვევაში, ვიდრე საერო ფეოდალები, მათაც ჰქონდათ დიდი მიწები, საეკლესიო ხმებიც არსებობდნენ და ჩვეულებრივ ეკლესია არის ჩართული აი დიდ ფეოდალურ სისტემაში, რომელიც არის შექმნილი არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად ფეოდალურ ქვეყნებში, რომელიც კი შუა საუკუნეების ევროპაში გვაქვს. ამ შემთხვევაში აი ძაგან აბულეთის ძე და მისი ძმა მოდისტოსი, სწორედ აი პირველი ის აბულეთის ძეები არიან, რომლებიც ისე კარგად ჩანან
ჩვენს ისტორიაში. ეს აბულეთის ძეები მოღვაწეობენ დავითის დროს, მაგრამ ეს საგვარეულო მიუხედავად იმისა, რომ დავითს ებზოდა და დავითმა დასაჯა ზაგანი და მისი ძმა, მათი ისტორია აქ არ დასრულდა, დავითს არ გაუნადგურებია ეს საგვარეულო. საინტერესო რა არის, რომ დავითი ართმევს ზაგანს და ზაგანს რეალურად ართმევს იმ ტერიტორიებს, რომელიც გიორგი მეორემ უწყალობა თავის დროზე, ანუ სამემკვიდრეო მიწებს არ ეხება საერთოდ. რთულია სამემკვიდრეო მიწას შეეხო, ეტყობა გიორგი მეორემს ზედაზნის ციხე და მუხრანი ჰქონდა გადაცემული თავის დროზე აბულეთის ზეებისთვის, მათი ასე ვთქვათ დაუფასა საქმენი და აი ეს ეტყობა სამართავად გადაცემული ტერიტორიები ჩამოართვა და შიომღვიმის მონასტერს გადასცა და თვითონ საგვარეულო როგორც ასეთი დარჩა და საკმაოდ მაღალ ასე ვთქვათ საფეხურზე აი ამ სხვა ფეოდალურ სახლებს შორის. ანუ იგივე ბედი არ გაუზიარებია, რაც მაგალითად გაიზიარეს ბაღვაშებმა. ხო, ის რომ გავიხსენოთ, თუნდაც ახან ნახსენე გიორგი მეორე, გიორგი მეორემ რატომ დაურიგა ამ ფეოდალებს მიწები და რატომ გააძლიერა? იმიტომ რომ მასაც შეექმნა თავიდან ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა მათი ამბოხებისა, ხო, როცა მოვიდა ძალაუფლება. დააშოშმინა და მერე იდეაში უკვე თურქებთან წინააღმდე ბრძოლის დროს აღმოჩნდა, რომ ის პოლიტიკა სწორი იყო, იმიტომ რომ ეს ხალხი გვერდში დაუდგა. იგივე ფარცხისთან თუ ნებისმიერ სხვა შემთხვევაში, როდესაც მოწოდება ჰქონდათ ეს ფეოდალები, რომლებიც მისი მეფობის დასაწყისში მას ებრძოდნენ, მისი მოკავშირეები და ერთგულები ჩდებიან, ოღონდ მისი ამგვარი პოლიტიკით, დათმობის და დათმობის პოლიტიკით, ხა სხვა ბევრი არც არ აქვს. მეტი გზა არც ჰქონდა და ამავე დროს ამის გამო ხშირად გიორგი მეორეს ამბობენ ხოლმე, რომ აი სუსტი მეფე იყო და ვერ მოახერხა დასჯა. ამ დროს რომ შინაომი დაეწყო ამ თურქ-სელჩუკთა შემოსევების დროს და შემდეგ, ანუ წარმოუდგენელი იყო ის სიტუაცია, რა შეიქმნებოდა საქართველოსში იმ დროს. მეტი გზა არ ჰქონდა ფაქტობრივად. ასე რომ მეტი გზა რომ არ ჰქონდა, აირჩია რბილი პოლიტიკა ამ შემთხვევაში, მიმართა იმას რომ და დააკმაყოფილა მათი მოთხოვნები და სამაგიეროდ ხარში დაიყენა ეს ფეოდალები იმისთვის, რომ ებრძოლა თურქ-სელჩუკების წინააღმდეგ. ძალიან რთულ სიტუაციაშია აღმოჩენილი გიორგი მეორე, ასე რომ უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად ეს, როცა მასზე საუბრობთ. და შესაბამისად დავითის დროსაც დავითმა კი მართალია უფრო ხისტი პოლიტიკა ჰქონდა ფეოდალების მიმართ, მაგრამ ერთადერთი შემთხვევა იყო მისი მეფობის დროს, როდესაც გადაიზარდა საგვარეულოს განადგურებაში ფაქტობრივად მისი პოლიტიკა, ეს იყო ბაღვაშების მიმართ, იმიტომ რომ ფაქტობრივად მეტი გამოსავალი აღარ დაუტოვეს, ხო, ბაგრატიონებს მათ ჭირდებოდა უბრალოდ. იქაც ბოლომდე მიიყვანა სანამ თავის და გადაშენდნენ. კი, რეალურად მერც ანუ ასე ადვილი არ იყო დიდი ფეოდალური საგვარეულოების განადგურება მეფეების მხრიდან. ეს საკმაოდ რთული იმას წარმოადგენს, რა ქვია, პრობლემას წარმოადგენს, იმიტომ რომ ეს საგვარეულოებით ისევე როგორც ბაგრატიონები ამ შემთხვევაში დამკვიდრებულები არიან ამ ტერიტორიაზე, მათ ძალაუფლებას ცნობს გარკვეული მხარეები და შემდეგ მეფეს ჭირდება საკმაოდ დიდი ძალაუფლება თვითონ, რომ შეძლოს მან და ასეთი საგვარეულო გააუქმოს, გაანადგუროს, ან გადაასახლოს და მის ადგილზე სხვა მოიყვანოს. ანუ ერთი ხელის მოსმით ასეთი რაღაც ვერ კეთდება. ამიტომ არის რომ ეს საგვარეულოები მიუხედავად იმისა, რომ ხან აუჯანყდებიან მეფეს, თქვათ, ხან მის წინააღმდეგ გამოდიან და მის მოწინააღმდეგებს ემხრობიან, ხშირად არის რომ დაუსჯელები რჩებიან ამ თვალსაზრისით. მეფე ვერ ახერხებს მათ, ან არც უნდა მათი განადგურება, უბრალოდ ცდილობს რომ მოიმხროს ისევ და თავისი ერთგულები გახადოს ეს საგვარეულოები. ამიტომაც არის რომ აბულეთის ძეები გადაურჩნენ დავითის მხრიდან ასეთ ხისტ პოლიტიკას და ამ საგვარეულომ შეინარჩუნა საკმარისად ძალაუფლება, საიმისოდაც კი რომ შემდგომში დემეტრესა დავით მეხუთის დროს ამის პასალარობისთვისაც კი მიიღწიათ. ასე რომ აბულეთის ძეები შეგვიძლია ჩავთვალოთ ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ საგვარეულოდ მე-12 საუკუნის საქართველოში და ერთ-ერთ მოთამაშეთ აი ამ სამფოკარის თამაშებში, იმიტომ რომ აი აბულეთის ძეები უკვე ერთხელ ჩვენ ნახეთ უკვე ორ ძალიან მნიშვნელოვან ეპიზოდში, ერთხელ დავითამაშენებლის წინააღმდეგ გამოსულები, ხოლო მეორედ უკვე დემეტრეს დროს, როდესაც მის საწინააღმდეგოდ ისინი ემხრობიან ტახტის ახალ მემკვიდრეს, ამ შემთხვევაში დავითს, ან თუ ვახტანგ ცვატას აჯანყება იყო ეს პირველი აჯანყება,
შემთხვევაში ვახტანს. არ ვიცით. ზუსტად ეს არ ვიცით, მაგრამ აბულეთისძეები იბზვიან იმისთვის, რომ თავიანთი გავლენა და ძალაუფლება გაიმყარონ იმდროინდელ საქართველოში. მეორე საგვარეულო, რომელიც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში აბულეთისძეებზე და რომელთაც ყველაზე მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს აი ამ სამოქალაქო დაპირისპირებაში, ეს არის ორბელების საგვარეულო. როდის გამოჩნდა ორბელები, ვინ იყვნენ ეს ორბელები და როგორ აღმოჩნდნენ ისინი საქართველოს ტახტისთვის მიმდინარე ბრძოლაში ჩართულები? ორბელები ესენიც, ну, აღმოსავლეთ საქართველოს დიდი ფეოდალური გვარია, ორბეთის ციხეს ფლობდნენ და საქედან მოდის მათი სახელი. იდეაში ესენი მე-13-მე-13 საუკუნეებში წინაურდებიან. ანუ შედარებით ამ დროს არ არის ესეთი რაღაც უფრო ძირძველი საგვარეულო, როგორც თუნდაც აბულეთის ძეებისა. თუმცა ბაღვაშების მათ ითვლებიან გარეშე. აი მაქედან თუ განაყარი გვარი რადგან არის, ეტყობა თავის დროზე, როცა ბაღვაშები ბაღვაშობდნენ, მაშინ ორბელები ჯერ კიდევ არ იყვნენ. ანუ პირველი მოხსენიება არის ესე იგი მე-12 საუკუნის 10-იან წლებში არის, ივანე ორბელი მოიხსენიება და შემდეგ უკვე დემეტრე პირველის დროს ხდება მათი დაწინაურება. ძალიან ხდება მათი დაწინაურება და ჩანს ორბელთა საგვარეულო რეალურად ჩანს დემეტრე პირველის მომხრე საგვარეულოთ და ეს იმაში რა ქვია დემეტრეს გიორგის მისი ვაჟის გიორგის მეფობის საწყის პერიოდშიც ძალიან დაწინაურებული ისინი არიან, რა ქვია, ადამიანები არიან. მაგალითად ივანე სუმბატისძე ორბელი იყო ამირ სპასალარი და მანდატურ თუხუცესი. გიორგი მესამის დროს ანისი ქონდა სამართავად. ამიზმა ლიპარიტ ორბელი იყო ამილახვარი და ქართლის ერისთავი. ანუ ფაქტობრივად ორბელთა აჯანყებამდე, დემნას აჯანყებამდე, რომელსაც ორბელები უდგანან სათავეში, დემეტრე პირველიდან მოყოლებული გიორგი მესამის, ასე ვთქვათ, აი ამ ჩათვლით, ამ აჯანყებამდე ჩათვლით, ასე ვთქვათ, ეს საგვარეულო არის ყველაზე, ასე ვთქვათ, გავლენიანი საგვარეულო საქართველოს სამეფოში და ფიგურირებენ როგორც დემეტრე პირველის წინააღმდეგ მოწყობილ აჯანყებაში, ოღონდ ფიგურირებენ ძალიან საინტერესო ხაზით. Ну, и всё, так понятно, თავისთავად დემნა უფლისწულის გამოსვლაში, ну, თავისთავად ისინი არიან ამ გამოსვლის სულის ჩამდგმელები. და აი ეს საკითხი, რომ დემეტრე პირველის წინააღმდეგ მოწყობილ აჯანყებაში როგორ ფიგურირებენ და შემდეგ რასაკეთებენ გიორგი მესამის დროს, არის ყველაზე დიდი პრობლემა და ყველაზე ბევრი კითხვის ნიშნის დამსმელი ამბავი საერთოდ აი ამ ისტორიაში, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. მე მგონი გადავიდეთ ახლა თავარ იმაზე, რა ქვია. თავარ ეს ორი საგვარეულოა ამ პერიოდში, რაც დავასახელეთ, აფშეთოს აბულეთის ძეები და ორბელები არიან. რა თქმა უნდა, იქ არის კახაბერიზეები და სხვა საგვარეულო, კახაბერიზეებიც ასევე ლიპარით, ბაღვაშების საგვარეულოს ბათითლებიან, შტოდითლებიან. შემდგომში რაჭისა და თაკვერის ერისთავები იყვნენ ისინი, თუმცა მათ ჯერ კიდევ არ აქვთ ამ დროს ისეთი ძალაუფლება, როგორიც აქვთ ორბელებს და როგორიც აქვთ აბულეთის ძეებს. ხოლო შემდგომში ამ ყველა საგვარეულოებს ორი კიდე დიდი გვარი ჩაანაცვლებს. ერთი არის ის ახალციხელები, ხოლო მეორე არის ხარგძელები, რომლებიც სხვადასხვაის მიუთითებს ძალიან კარგად საქართველოს აი სამხრეთისკენ მნიშვნელოვან გაფართოებაზე, იმიტომ რომ სწორედ ისინი არის ქურთული წარმომავლობის სომხური ფეოდალური სახლია და ყველაზე დიდი მნიშვნელობას ისინი შეიძენენ სწორედ თამარ მეფის მართველობის დროს, ოდესაც როგორც მონაპირე ერისთავები იქცევიან მთავარ ფეოდალურ გვარად საქართველოში. თავარი ამბები, რაზეც შეგახსენდათ, უნდა გადავიდეთ. ეს არის დემეტრესა და დავითისა და მისი უმცროსი ძმის, დავითის უმცროსი ძმის გიორგის ერთმანეთთან ურთიერთობა, რომელსაც ქართული წყაროები სხვა თვალით გვაჩვენებენ, სომხური წყაროები სხვა თვალით გვაჩვენებენ და ყველას თავისი ინტერესები აქვს ამ საქმეში. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ დემეტრეს ყავდა დამბს, როგორ ვთქვა, სამი შვილი: დავითი,
გიორგი და კიდევ ერთი ქალიშვილი, რუსუდანი, რომელიც ორჯერ იყო გათხოვილი სხვადასხვა დროს. განსაკუთრებით ცნობილი არის დემეტრეს დანათესავება იზიასლავთან, იეუს თავართან, ხო? საინტერესო მოვლენაა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოს თითქოს ერთ-ერთი პირველი დიპლომატიური ის არის, რაღაცა გარკვეული ურთიერთობისა და ასევე პოლიტიკური კავშირის დამყარების გზა რუსულ სამთავროებთან და ზოგადად ჩრდილოეთისკენ, რომ ასევე არის ქართული პოლიტიკა და არა მხოლოდ სამხრეთისკენ არის მიმართული, ანუ ეძებს საქართველოს მოკავშირეებს სხვაგანაც. ეს საინტერესო მოვლენაა აი ამ თვალსაზრისით. მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის დავითი და გიორგი, იმიტომ რომ ყველა ისტორიული წყარო ქართული იქნება ეს თუ სომხური. ამ შემთხვევაში რაშის თანხმდებიან არის ნამდვილად ის, რომ დემეტრეს დაძაბული ურთიერთობა აქვს თავის უფროს ვაჟთან, დავითთან და მთელი ეს შინაომები არის გამოწვეული დავითისა და დემეტრეს აი ამ დაპირისპირებით. აი რა განსხვავებას ხედავ შენ სომხურ და ქართულ წყაროებს შორის და რატომ რას ფიქრობ, რომ რატომ წერენ ისინი ასე განსხვავებულად დავითისა და მამამისის ურთიერთობაზე? არის ჯამში 5 წყარო, 2 ქართული და 3 სომხური. ქართული არის ლაშა გიორგის მემატიანე, ისტორიანი და აზმანი და სომხურები არის ვარდან არეველცი, მხითარ გოში და სტეფანოს ორბელიანი. და ეს ამ წყაროებში არის მსგავსებები და არის განსხვავებებიც. გავსება ის არის, რომ ქართულ წყაროებში მაგალითად ასე ვთქვათ, მოვლენათა მდინარეობა რა, ჯერ დემეტრე მიდის მონასტერში, ეს ლაშა გიორგის მემატიანესთან მოკლედარი, ბევრი ასე ვთქვათ შინაარსები, ახსნები და გააზრებები აქ არა გვაქვს, მიდის მონასტერში, მეფდება დავითი, მისი უფროსი ვაჟი, რომელიც მეფობს 6 თვეს და კვდება, მერე ამის შემდეგ ბრუნდება დემეტრე ტახტზე და მეფდება შემდეგ გიორგი. რაც შეეხება ისტორიან და აზმანს, ეს უფრო საინტერესოა. ამ კუთხით ახაც ჩვენ ვხედავთ, რომ ესე იგი დემეტრე უშვებს მონასტერში, ანუ ფაქტობრივად აიძულებს, რომ წავიდეს მონასტერში საკუთარი უფროსი ვაჟი და რატომ აკეთებს ამას? იმიტომ რომ ესე იგი დემეტრეო მარჩეველი იყო უმცროსი შვილის, ანუ გიორგის, ანუ გიორგის მიმართ უფრო ჰქონდა სიმპათიები, აპირებდაო მის გამეფებასო, ეს იცოდა, დავითმაო და ამიტომ მასე თქვა დაასწრო მამამის და ჩამოაგდო ტახტიდან და გაუშვა მონასტერში, სადაც ის გახდა დამიანე, მერე დაწერა ის ყველასთვის ცნობილი შენხავე ნახი. მაგრამ ესე იგი დემეტრეო ღმერთს ევედრებოდაო, რომ ასე ვთქვათ, მომკვდარიყო დავითი, ვიდრე ის მოკვდებოდაო, ანუ მამაზე ადრე მომკვდარიყო და ღმერთმა შეისმინა ეს ვედრებაო, მოკვდა დავითი, დაბრუნდა, გაიხადა ეს ბერის ჯოხა დემეტრემ, დაბრუნდა ტახტზე, თანამოსაყდრედ აიყვანა გიორგი, მაშინვე შერთო ცოლი, ამით კიდე უფრო გაამყარა ასე ვთქვათ გიორგის პოზიციები და მალევე გარდაიცვალა, ანუ 1156 წელს გარდაიცვალა. ეს ყველაფერი ხდება 1155-16 წლებში, ერთ წლიან მონაკვეთში. ესე იგი დავითი მამამის გადააგდებს ტახტიდან და გაუშვებს მონასტერში, შემდეგ ის 6 თვეში კვდება, ლოცვას შეისმენს მამისას ღმერთი, ბრუნდება ის ტახტზე და ამეფებს უმცროს ვაჟს. რაც შეეხება სომხურ წყაროებს, ესე იგი თავარი განსხვავება სომხურ წყაროებში არის რა? ყველა სომხური წყარო ამბობს, რომ როდესაც მოკვდა დემეტრე, მაშინ გამეფდა დავითი. მოდი აღმაზე გავჩერდეთ და მერე გავაგრძელოთ დანარჩენი რა ხდება ამ წყაროებში. აი ეს განსხვავება რისკენ რას გვაფიქრებინებს, რომ კი არ ჩამოაგდო დავითმა დემეტრე და მონასტერში კი არ გაუშვა, არამედ როცა მოკვდა, მერე გამეფდა. შეიძლება რეალურად მარტივი შეკითხვა დავუშვათ, ეშლებათ? და თანაც ამით ხდება ძალიან მარტივად მისი მართლობის ლეგიტიმაციაც. ანუ ის აღარ არის უზურპატორი და მამის ჩამომგდები, ესე გამოდის ხო ტახტიდან. მოკვდა უბრალოდ მამამისი და უფროსი ვაჟი, როგორც წესი, ავიდა ტახტზე. ასეა გამოყვანილი.
ხო, ანუ არანაირი პრობლემა არ არის. პრობლემა არის ის, როდესაც შენ მოქმედ მეფეს ჩამოაგდებ ტახტიდან და მერე მეფდებ. რაც არ უნდა ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ აი დემეტრეს უნდა და თუ არ უნდა და უფროსი უფრო უყარდა, უფროსი არ უყარდა. ჩვენ ვერ ხედავთ ვერანაირ ოფიციალურ განაცხადს სიტყვაზე, რომ მე უნდა გავომეფო დემეტრე. ისა გიორგი დემეტრეს მიერ ასეთი განაცხადი არ არის, არანაირი დოკუმენტი ჩვენ ხელთ არ აგვაქვს ამაზე. ესეთი დოკუმენტი რო არსებულიყო, სომხები აუცილებლად, სომხური წყაროები ამას უეჭველი იტყოდნენ, იმიტომ რომ ისინი დავითისკენ არიან, როცა წერენ და ასეთ რაღაცას ხელიდან არ გაუშვებდნენ და იმაზე რომ შენ რაღაცა ეჭვი გაქვს, რაც არ უნდა სამართლიანი იყოს ეჭვი და რაც არ უნდა შენ მორალურად იყო მართალი, მაინც სიკვდილამდე მოქმედი მეფის ჩამოგდება ტახტიდან და მონასტერში გაშვება არის თავისთავად უზურპაცია. და ამ უზურპაციას რა თქმა უნდა ხას უსვავს ქართული წყარო, იმიტომ რომ ეს მიყვება სხვა ხას. და სომხური წყაროები, რადგან დავითისკენ არიან, რა თქმა უნდა ამბობენ, რომ მოკვდა დემეტრე და შემდეგ ავიდა ტახტზე დავითი. და არანაირი პრობლემა ლეგიტიმაციისა დავითთან მიმართებაში არ არსებობს. და რატომ არიან სომხური წყაროები ამ შემთხვევაში დავითისკენ? დავითისკენ იმიტომ არიან, რომ ამ ყველა წყაროში ჩანს, რომ დავით მეხუთე თავის აი ამ გამეფების დროს საყრდენად ავს სომეხი დიდებულები. მაგალითად, ღითარ გოში, როდესაც ამაზე საუბრობს, ესეთ რაღაცას წერს: ნუ ხოლო როდესაც გარდაიცვალა მეფე დემეტრე, გასაგებია, მის ნაცვლად გამეფდა მისი შვილი დავითი, კაცი კეთილგონიერი, განსაკუთრებით იმ სომეხი იშხანების მიმართ, რომლებიც მის ხელთ იმყოფებოდნენ. მან მეტად განადიდა პატივით ქალაქ თბილისის სატრაპი ვასაკი, იშხან ვაჰრამის შვილი და მისი ძმები, სახელად ქურდი და სარგისი. ანუ ჩვენ ხედავთ, რომ დავითი გამეფების შემდეგ მაშინვე პატივს მიაგებს და განადიდებს სომეხ ვასაკს და მის ძმებს და ძალიან კარგად არის განწყობილი სხვა სომეხი დიდებულების მიმართ. ასევე აქ კიდევ გრძელდება, რომ კვირიკიანი მეფე დავით ბაგრატუნის, ესე იგი, შვილთან გააგზავნა კაცი და დაპირდა მას, რომ დაუბრუნებდა ძველ სამეფოს. ეს არის იდეაში მოიცავდა ეს ტერიტორია ქვემო ქართლის ტერიტორიებსაც და ასევე რელიგიაზე მიდის საკითხი, რომ ანუ ჭეშმარიტ სარწმუნოება რომ გაეგო დავითს, ამიტომ შეკრიბა ხალხიო. ჭეშმარიტ სარწმუნოებაში, რა თქმა უნდა, სომეხი ავტორი გულისხმობს სომხურ მონოფიზიტობას. ანუ დავითი რეალურად დავითის დასაყრდენი, მნიშვნელოვანი დასაყრდენი ქართველი ფეოდალების გარდა, თუ არიან ასეთები და ზუსტად ვინ არიან ჩვენ არ ვიცით, ფაქტია, რომ არიან სომხები. მართალია, თვითონ ვარდან არეველცი უშუალოდ არ საუბრობს რომელიმ უშუალოდ სომეხ დიდებულებზე, როგორც მხითარგოში, მაგრამ მისი დამოკიდებულება დავითთან ჩანს. მაგალითად, ნუ ქართველთა მეფე დემეტრე 32 წლის მეფობის შემდეგ გარდაიცვალა, გვირგვინი მიიღო მისმა ვაჟმა, ჭყვიანმა და კეთილმა დავითმა. ანუ აქაც პირადი დამოკიდებულება დავითის მიმართ სომეხი ავტორისა ჩანს. იგივენაირი დამოკიდებულება არის სტეფანოს ორბელიანთან, თუმცა ის უფრო სხვა იმით მიდის, რა ქვია, სხვა მიმართულებით მიდის. ამის შემდეგ რა ხდება სომხური წყაროების მიხედვით? ქართულ წყაროებში ჩვენ ვკითხულობთ, რომ პირველ შემთხვევაში საერთოდ არაფერი არ არის და უბრალოდ წერია, რომ დავითმა იმეფა 6 თვე და მოკვდა და ვითომც არაფერი. მეორე ისტორიელ ნაზმაში წერია, რომ ლოცულობდა დემეტრე და მერე მოკვდა. მაგრამ სომხები ამ ლოცვას სახელს არ ქმევენ და ეს სახელი არის ის, რომ დავითი მოწამლეს. და ვინ მოწამლა? დავითი მოწამლეს ორბელიანებმა. ანუ
ვარდანი და მხითარი გვეუბნებიან, რომ დავითი მოიწამლა ორბელიანების მიერ. რატომ? პირველ შემთხვევაში ვარდან არეველსთან, იმიტომ რომ დავითმა მხედართმთავრობა მიანიჭა იმ ჩვენც უკვე ცნობილ თირკაშ აბულეთის ძეს, რომელიც მისის მიერ ტყვეთ იყო დატყვევებული იყო იმ ცნობილი აჯანყების გამო, რომელზეც ვისაუბრეთ უფრო შეთქმულების გამო, და ეს ვერაიტანეს ორბელიანებმა, რადგან იდეაში ისინი მათ ადგილას დააყენა თირკაში, და სუმბა და ივანე ორბელიანებმაო შეთანხმებით გიორგისთან, ანუ დავითის უმცრო ძმასთან, გიორგი დემეტრეს მეორე შვილთან შეთანხმებით, ეგ თავიდან თქვი რა, აი ბოლოს რაც თქვი წინადადება, თორე ხმა გაწყდა წეღან. ა რა ვთქვი? ხო, აი აბულეთის ძეებიდან. ხო, ანუ თირკაშ აბულეთის ძე დააყენეს ხედართავრად, რაც ვერაიტანეს ორბელებმა, იმიტომ რომ იდეაში მათ ადგილას დაინიშნა ის, და გიორგი შემდეგში გიორგი მესამესთან შეთანხმებით სუმბა და ივანე ორბელიანებმა ციცოცხლეს გამოასალმესო ეს ჩვენი დავით მეხუთე. აქ დემეტრეს ფიგურანტობა აღარ ჩანს ამ საკითხში, იმიტომ რომ სომეხ ისტორიკოსთან ის უკვე მკვდარია და ვერ ჩაერეოდა. თუმცა თუ შევაჯერებთ ქართულ და ამ წყაროს, შეიძლება ვთქვათ, რომ დემეტრე, გიორგი და ორბელიანები ერთად მოქმედებენ დავითის ამ წყალებში უცაბეთ სიკვდილში. ხითარ გოშიც ორბელიანებს ადებს ხელს, თუმცა აქ უფრო ცოტა, ну, ცოტა პირდაპირ არ არის ნათქვამი, რომ ხედართავრობის გამო მოხდა ეს, საერთოდ არ აქვს ნახსენები თირკაშ აბულეთის ძე, არამედ აქ, როდესაც მე წეღან უკვე წავიკითხე იმ კვირიკიანი მეფის მოწვევა, მისთვის ტერიტორიების დაბრუნება, ამ სომხური მონოფიზიტური რელიგიისთვის პრივილეგიების მინიჭება, თორაც იგულისხმება ამ გაგებაში ჭეშმარიტი სარწმუნოების, ამანო ქართველ დიდებულებს შორის, ესე იგი დიდი შური გამოიწვიაო, განსაკუთრებით ორბელიანებშიო, და დაალევინეს მას სასიკვდილო საწამლავი, და მოკლეს მეფე დავითი. ძიმე და ხანგრძლივმა სევდა მოიცვა ქართველთა და სომეხთა ქვეყნები, გამეფეს მის ნაცვლად მისი ძმა გიორგი. ანუ ორივე სომხურ წყაროში ორბელიანები გვესახებიან დავითის მკვლელებად, ერთ შემთხვევაში იმიტომ რომ დავითმა ამის პასალარობა უბოძა თირკაშ აბულეთისეს, მეორე შემთხვევაში იმიტომ რომ სავარაუდოდ კვირიკიანთათვის ტერიტორიების დაბრუნება გულისხმობდა ორბელიანთა ტერიტორიების ხელყოფას, იმიტომ რომ ემთხვევა იმ ძველი სომხური სამეფოს ტერიტორია ამ დროს ორბელთა, ასე ვთქვათ, სამართავ ტერიტორიას, და ლოგიკურია რომ გამოასალმებდნენ სიცოცხლეს. და მესამე წყაროში სულ სხვა რაღაცები ხდება, იქ ორბელიანები არ არიან დავით მეხუთის კვლელები, იმიტომ რომ ეს საერთოდ ორბელიანის დაწერილი წყაროა, და იქ მოცემული ინფორმაცია კიდევ უამრავ როგორც არ უნდა იყოს, ისე ასე გამოდის, ორბელიანები რაღაც ერთგვარად კინგმეიკერები არიან რა. წყაროების მიხედვით, აი როგორც ახლა ვარდების ომის დროს იყო რიჩარდ ნევილი, უორვიკის გრაფი, აი დაახლოებით ასეთი ფორმა აქვს, სწორედ აი ივანე ორბელს და მის საგვარეულოს, იმიტომ რომ მათი ჩარევა ამ სამეფო საქმეებში განსაზღვრავს ხშირად რომელი ფიგურა იქნება სამეფო ტახტზე. რაც მიუთითებს იმაზე, რომ ეს საგვარეულო არის ძალიან გაძლიერებული ამ დროს, დიდი პრივილეგიები აქვს მიღებული, და თავისთავად ისინი ვერაიტანდნენ ამის პასალარობის სხვისთვის ბოძებას, იმიტომ რომ ამის პასალარობა იყო მეფის შემდეგ, ამის პასალარი იყო მთავარი ფიგურა წეგნვართო ხუცესის გამოკლებით ამ შემთხვევაში, მაგრამ ამის პასალარს კიდევ სხვა უპირატესობა ჰქონდა, ის იყო მეფის შემდეგ მთელი სამეფო ძალების მხედართავარი. მას ჰქონდა ძალიან დიდი ძალაუფლება. ყველა საგვარეულო იბრძოდა, რომ ამის პასალარობის სახელო მიეღო ზოგადად. ის იყო ყველაზე მნიშვნელოვანი თანამდებობა ამისთვის, ხარგზელებიც შემდეგ გადაიბარებენ ამას, თუმცა ყველაზე ძლიერი საგვარეულო არის ხარგზელები. ასე რომ ამის პასალარობა ასეთი უბრალო რამე არ არის, რომ თქვა ამის გამო, რომ თქვა რომ აი მეფე როგორ მოკლეს ამის გამო.
Явлот ეს არის ძალიან სერიოზული რამ და ეს ნიშნავდა აბულეთის ძეებისთვის პირველობას, პირველობის გადაცემას ამ ფეოდალურ საგვარეულოებს შორის და ჩამორთმებას ორბელებისთვის და ორბელები რომლებიც ამ დროს არიან ყველაზე ძლიერი საგვარეულო ამის წინააღმდეგ რო გამოსულიყვნენ ეს არაფერი გასაკვირი ამაში არ და მე დარწმუნებული ვარ რომ ასეც მოხდა და მართლაც ისინი გამოვიდოდნენ აუცილებლად მეფის ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ თანაც მე გავითვალისწინოთ ისიც რომ დავით მეხუთე ახალი გამეფებული არის ამ შემთხვევაში აქ მას არ აქვს კიდევ გამყარებული ჯერაც საფუძველი ის თავისი ძალოფლების დამყარებას ცდილობს, ცდილობს რომ თავისი იარები დააწინაუროს, შეიქმნას გარკვეული ის უსაფრთხო ზონა, ედგვარი, რომელშიც მას ვეღარ შეეხებიან და იქნება მყარად მეფე, მაგრამ ამას არაცდიან ორბელები, ისინი თავიდანვე მის წინააღმდეგ დაიწყებენ გამოსვლას და ძალიან მარტივად მოიშორებენ თავიდან. არ დაჭირდა ამ ამბავს ისეთ დიდი აჯანყება, რაღაცა ჯარით თავდასხმა და ასე შემდეგ, უბრალოდ მოწაფლეს მეფე ძალიან მარტივად და მოიშორეს თავიდან. იმიტომ დავითი მართლაც ესეთ გარემოებაში იღუპება, რომ წარმოუდგენელია, რომ ამერიხანის ძალაუფლებისთვის იბრძოდა სანამდე ჩოლობრად იყო და ხარდამჭერებიც ყავდა და ასე შემდეგ და უცებ ექვს თვეში ასე რაღაც დაემართა და მოკვდა, ესა თქმა უნდა ძალიან რთული წარმოსადგენია და ამ შემთხვევაში მეტუმეტესაც წყარო უმაგრებს ამას ზურგს და პირდაპირ გეუბნებიან სოფორი წყაროები, ალბათ მისაღებია და ქართველი ისტორიკოსების უმრავლესობაც თვლის, რომ ამაზე კითხვის ნიშნები ნაკლებად ჩდება, რომ დავითი მოკლეს, მაგრამ კითხვის ნიშნები გაჩნდა იმაზე, თუ ორბელებმა რამდენად მოკლეს დავითი. და ეს კითხვის ნიშნები გააჩინა სტეფანოს ორბელიანის ცნობა, რომელშიც ჩვენ ხვდება დავითის ანდერძს. მოკლედ ეს ანდერძები ძალიან ისე, რა ქვია, ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს მაგრამ იმიტომ რომ მნიშვნელოვანია მეფის ანდერძი ზოგადად და ცდილობენ რომ ეს ანდერძი გამოიყენონ ამ შემთხვევაში პოლიტიკური იარაღად შემდეგ. ხო და ეს თხრობა როგორ აქვს ახლა სტეფანოს ორბელიანს? აქაც ის წერს რომ ანუ დემეტრე მოკვდა და მერე გამეფდა დავითი, რა თქმა უნდა, ამით და დავითის იმას არ დააყენებდა ეშვეს ლეგიტიმაციას, მაგრამ იქ საერთოდ არ არის საუბარი მოწამვლას. იქ ესეთი ამბავია, რომ მომაკვდავი დავითი, ესე იგი, ავედრებს რეალურად საკუთარ მცირეწლოვან ვაჟ დემნას, გიორგის, ანუ თავის უმცროს ძმას და ეუბნება ეს რაღაცას, რომ ანუ შენო იმეფეო, სანამ ასე ვთქვათ, ეს დემნა მოუვა ასაკიო მეფობისო და მერე გადაეცი მეფობაო. და უბრალოდ ანდერძის დაცვას და დემნას დაცვას და აღზრდას ავედრებს და უტოვებს ორბელიანებს. ორბელებს. შესაბამისად აქ ჩდება შეკითხვა, რომ თუ დავითი მოკლეს ორბელებმა და ეს აგერ იციან სომეხმა ავტორებმა, რანაირად ხდება, რომ იგივე დავითი იგივე ორბელებს უტოვებს, ფაქტობრივად თავის მკვლელებს უტოვებს საკუთარ ვაჟს. არ იცის დავითმა მოწამლა, მაგრამ სტეფანოს ორბელიანს ერთად ლაპარაკობს მოწამლაზე. ის ამბობს, რომ უბრალოდ კვდებოდა კაცი და სიკვდილის წინ ესეთი ანდერძი დატოვა. აი ამ ანდერძიდან გამომდინარე, მაგალითად ივანე ჯავახიშვილმა ეჭქვეშ დააყენა საერთოდ ორბელიანების როლი და წვლილი და ხელი დავით მეხუთის სიკვდილში. ანუ ესეთ რაღაცას ამბობს, რომ რადგან ორბელიანები მერე გამოდიან დემნას, ასე ვთქვათ, ხარდამხარდამ დემნას აღზრდელები არიან და ასე შემდეგ, ისინი ვერ იქნებიან დავითის მკვლელები. მაგრამ საერთოდ ეს ანდერძი რამდენად რეალობად გესახება შე? ხო, სტეფანოზის გარდა არ ვიცით, სხვა წყარო არ გვაქვს რა, რომ არსებობს, ხო, ეს? არა, სხვა არავინ არ ლაპარაკობს ამაზე. ასე რომ ავტორს ძალიან მარტივად შეეძლო ჩემი აზრით, მისი ინტერპრეტაციაც ყოფილიყო ეს, რაც დაწერა. არ იქნება ყოველ შემთხვევაში გასაკვირი, იმდენად არაზუსტი წყაროები გვაქვს აქ და ყველა ერთმანეთს ეწინააღმდეგება, რომ ასეთ რაღაცასაც დაუშვებდი ყოველ შემთხვევაშიც, მაგრამ შეიძლება გარკვეული საფუძველი ამ თხრობას სტეფანო ზორბელიანისა კონდეს. შეიძლება ამას აქვს ორი მიზეზი. ერთი შეიძლება ის არის, რომ ორბელიანების საგვარეულოს ზოგადად ჩამოწმენდა მეფის
მისი სისხლის და იმიტომ რომ რეგიციდი ეს არის ძალიან ძიმე დანაშაული ფეოდალურებაში რეალობაში მეფის მოკლა წარმოუდგენლად დიდი მათი თლება და ყოველთვის დარჩება შავლაკად საგვარეულოს ისტორიაში და მეორე არის ის რომ ეს სტეფანოზი ცდილობს აჩვენოს უბრალოდ თავისი პირადი დამოკიდებულება იმისა თუ როგორ ხდებოდა აი დავით მეხუთის უბრალოდ დავით მეხუთის გაკეთილშობილებასაც ცდილობს რაღაც დონეზე სტეფანოზი იმიტომ რომ დავით მეხუთე თვითონ სტეფანო ზორბელიანის შემთხვევაში უკვე გასომხებულია სომეხია და დავით მეხუთე კი ვიცი თუ თავის ძროზე სწორედ აი მისი ძალაუფლების დასაყრდენი და მისი ხარდამჭერები ძირითადად იყვნენ სწორედ სომხები, რომელთაც ის პირდებოდა პრივილეგიებს და მათ თქვა რელიგიურ თავისუფლებას, იქ ტაშირ ზურაგეტის სამეფოს ტიტულატურის აღდგენას და ძალიან ბევრ რაღაცას და შეიძლება ამ ხრივაც აქვს მას ინტერესი და მეორე მხრივ თავისი საგვარეულოს გამართლების ინტერესიც არის და სწორედ აქედან გაჩნდა იდეა რომ ასეთი ანდერძი არსებობდა. თანაც აი საინტერესო არის რომ თუ თქვა ასეთი ანდერძი მართლა იყო ეს სტეფანო ზორბელიანის გარდა არავის არ ეცოდინებოდა იმ დროში თუ ასე ხმამაღლა გაცხადდა ეს ამბავი ამ სტეფანოზმა გაიგო მარტო და სტეფანოზი მოღვაწეობს რეალურად ის იმ გავლენი ზონაში იმ სივრცეში სადაც ხელი მიუწვდება გიორგი მესამესაც და მის მემკვიდრეებსაც და ცოტა უცნაურად მეჩვენება რომ ამის დაწერა ზე მოახერხა და ეს რეალური ყოფილიყო რამდენად შეძლებდა ამის გაკეთებას. მაგალითად ამ ანდერძის ეჭვარეში, ანუ ეჭვში არში აქ ამ ანდერძის სამდაობაში, ჯემა სტეფნაძეს, რომელსაც გვერდი მიუძნა ამ საკითხს. ეხა მისი მსჯელობაც, ამ ისტორიკოსის მსჯელობაც, ნუ საკითხის სირთულიდან გამომდინარე ა რა თქმა უნდა შეიცავს გარკვეული ტიპის ხარვეზებს იქ რაღაც ერთმანეთთან წინამდგომობაში მოდის რაღაც დასკვნები, მაგრამ ის ამბობს, ანუ ეს როგორ გრძელდება თხრობა, ხო რომ და მერე გიორგი ასე ვთქვათ დებს ფიცს, მერე ამ ფიცს უყურებს ყველა უჯერებს და ყველაფერი კარგად არის. მანამ სანამ მერე არ დაიწყება დემნას გამოშვა წლების მერე, ხო, ამ ამბებიდან წლების მერე 1177-78 წლებში. ხო და აი ის რომ ეჭვგარეშედ მივიღოთ ჩვენ ეს ანდერძი, ფაქტობრივად მე ვფიქრობ, რომ არასწორია, იმიტომ რომ ბევრი კითხვის ნიშანი აქვს ამ ამბავს და არგუმენტები თუ რატომ არის სანდო, ესენიც ძალიან სუსტია. მაგალითად ის რომ მერე რა მიიღებდა სიტყვაზე გიორგი, დადებდა ფიცს რომ გაამეფებდა დემნას და დაუჯერებდნენ კიდეც სხვა ფეოდალები, იმიტომ რომ 17-18 წელი საკმარისია მეფობის ჟინის მოსაკლავად. ანუ ეს წარმოუდგენელი ისაა, ცოტა ძალიან რთული ამბავია. მეორე მაგალითად იქვე ამ ესე იგი ამყარებს მეორე არგუმენტით, რომ ასე საერთოდ კი მოკლესო დავითიო, მაგრამ ვინიცოდაო, ეგ არავინ არიცოდაო და შესაბამისათო მიიღესო ეს ფიციო, რომ ანუ გიორგის ხელი არ ერიაო ძმის ყოლობაშიო და დაუჯერებდნენ რატომაც არა თან ხატებით გაამყარაო და მანამდე ზემოთ წერს, რომ საზოგადოებისთვის ფართოდ იყო ცნობილი, რომ დავითი მოკლესო ქართულ საზოგადოებაშიც და სომხურშიც. ანუ მესმის რაც ხდება ისიც ყველა აირევა ამ თემებს, რომ შეისწავლის და ყველაზე მეტად ჩემთვის რაც კითხვის ნიშნებს აჩენს არის ის ორბელიანებმა რომ მოკლეს დავითი, დავითის შვილი აღმზრდელი და სიმამრი და მეორე თანამებრძოლები როგორ გახდნენ. აი ეს არის ჩემთვის ყველაზე საინტერესო და ისეთი რა, აი რა მოხდა, რა შეიძლებოდა რომ მომხდარიო. და მე კიდევ ერთ კითხვას დავსვამდი, აი ერთი ძალიან საინტერესო მომენტია, რასაც ასევე ძალიან რთული ასახსნელია, ეს არის რატომ იყო დემეტრე დაპირისპირებული ასე თავის შვილთან და საერთოდ რატომ ხოდა ასე დამოკიდებულება დავითის მიმართ და არა
რატომ უყარდა გიორგი ამ შემთხვევაში? აი რა იყო პრობლემა? შენი აზრით რისი ბრალი შეიძლება ყოფილიყო ის, რომ დავითი და დემეტრე ასე თავიდანვე და როცა თქვა გაიზარდა უფლისწული და ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. ნუ ამის მიზეზად ერთი ასახელებენ იმას, რომ გიორგი უფრო უყარდა და მისი ტახტზე აყვანა უნდოდა, მაგრამ მეორე მხრივ რატო? აი და რა დააშავა დავითმა ასეთი, რომ რატო უყარდა გიორგი და არ უყარდა და არ ამით არ ფაქტობრივად თუ მართლა ასე აპირებდა ამის გაკეთებას, ის რეალურად მართლა არ ღვევს იმ წეს, იმიტომ რომ დავითი არის ჯამთელი, ჩაულებრივ და ტახტის მეფობა შეუძლია, ის არ არის თქვა ან გონებასუსტი ან ინვალიდი და ასე შემდეგ, ხო? ჯამთელი ჩაულებრივ. ან საინტერესოა უბრალოდ რა, აი შენ რას ფიქრობ ამასთან დაკავშირებით? აი რა, რატომ შეიძლება მოხდარიყო ასე? სიმართლე რომ გითხრა, აი საერთოდ არანაირი ხელმოსაჭიდი მე არ მაქვს, რატო შეიძლება და ეს კონფლიქტი წარმოშობილიყო მამაშვილს შორის? დრო არ ჩანს, მანამდე არც არაფერი არ ჩანს, ხო? რო რაღაცა იყო. ის პირველი შეთქმულებაც არ ვიცით საერთოდ დავითი იყო თუ არა. არა, უყვარდა უფრო, აი რატო უყვარდა უფრო გიორგი და რატო არ უყვარდა დავითი? წარმოდგენა მე არანაირი ვარიანტი არ მაქვს. შენ გაქვს რამე ვარიანტი? ეს ძალიან რთული საკითხია ჩემი აზრით მართლაც, მაგრამ აი ერთი ვერსია, რომელიც აი ამ წყაროების საკითხის დროს გამიჩნდა ამ შემთხვევაში, ეს არის ის თუ რამდენი ცოლი ყავდა დემეტრეს ზოგადად და ეს შვილები ასაკით რამდენად იყვნენ ერთმანეთისგან დაშორებულები, რომელი შვილი შეიძლება ყოფილიყო, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს ერთი მხრივ, იმიტომ რომ თუნდაც ის მე მაეჭვებს დავითის დამოკიდებულება სომხებისადმი საერთოდ და სომხების ასეთი დაინტერესება და ჩართვა დავითის ხარეს და არასდროს გიორგის ამ შემთხვევაში. აქ საერთოდ ჩვენ არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს წყაროებში, ვინ მოიყვანა ცოლად დემეტრე პირველმა. თვითონ დემეტრე დავითს ყავს სომეხი ქალისგან, თუმცა ამ სომეხი მეზობლისი ვინაობაც არ არის ხო ცნობილი, სახელია, სახელიც კი არ ვიცი, საერთოდ უცნობი სომეხი ქალია, მაგრამ ჩემი აზრით მაინც მიმაჩნია, რომ კვირიკიანები დავნა ყოფილიყო, იმიტომ რომ ამ პერიოდში სომხური საგვარეულოებიდან, რომლებიც ჯერ კიდევ გარკვეულ ძალაუფლებას ფლობენ და ამავე დროს ბაგრატიონების მონათესავეები, მონათესავეები მიიჩნევა, ქვეშტო არის ბაგრატიონებისა, არის კვირიკიანები და არ გამოვიცხა ამ შემთხვევაში ამას. და აი შემდეგ უკვე დემეტრე ან დავითი, ან დემეტრეს დავითის სიკვდილი, დავით აღმაშენებლის სიკვდილის შემდეგ, როდესაც დემეტრე ადის ტახტზე, აი ვინ იყო მისი დედოფალი და ვისგან აყავს ეს სამი შვილი, არ ვიცით, ჩვენ არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს. ეს ინტერპრეტაციისთვის ძალიან ისე აფართოებს ხო თან რა არის ის, არავინ არ გვეუბნება რომ ერთი ყავდა ან ორი, ანუ არც ერთი ცოლი როცა არ არის ნაცნები, კი მაშინ შესაძლებელია და დაუშვათ რომ კი ბატონო ორი ცოლი ყავდა. შეიძლება რომ სამი შვილი იყოს დასაკვირველია ერთი დედოფლისგან ყოლო და, მაგრამ ასევე შესაძლებელია რომ დავითი ყოლო და სხვა ქალისგან და შემდეგ გიორგი და ეს ქალიშვილი რუსუდანი ყოლო და სხვა ქალისგან. ეს მე მაფიქრებინებს ამას ის ამბავი სწორედ რომ აი ასე განსხვავდებიან ერთმანეთისაგან დავითი და გიორგი, ასე არის დაპირისპირებული მამასთან დავითი, ასე უჩერენ მას სომხური, ხო და აი საერთოდ არავინ არაფერი და თანაც აი ძალიან ისე ჩართული იქ ტაშირ ზორაკეტის სამეფოს აღდგენაზე და ტიტულატურის აღდგენაზეა საუბარი იქ სომხებისთვის პრივილეგიების მინიჭებაზე. კი გასაგებია რომ მას სჭირდება მხარდაჭერა რომ ტახტს დაეუფლოს, მაგრამ რატომ მიდის მაინც და მაინც ამ მიმართულებით? რატომ აკეთებს აქცენტს მაინც და მაინც სომხებზე და რა თქვა ადგილობრივ ქართულ საგვარეულოებზე? და აი თანაც აი რელიგიურ საკითხებს არის საუბარი ხო სომხურ წყაროებში, ასე ამასაც ეხებია ფითარ გოში და ვარდანი. ამიტომაც არის რომ მე აი ესეთი ეჭვი მაქვს რომ დავითი ყავს სხვა ქალისგან დემეტრეს და შესაბამისად ის არის უფროსი ვაჟი და საკმაოდ უფროსი უნდა იყოს ჩემი აზრით გიორგისთან შედარებით. ჩვენ არ ვიცით ზუსტად თუნდაც დაიბადა არც დავითი, თუ ის 1030 წლის აჯანყების დროსაც, 30 წლების აჯანყების დროსაც დავითის აპანა
იგმება ტახტზე. უკვე ნიშნულწლოვანი. ესე იგი, საკმაოდ ასაკიანი არის იმ დროს, როდესაც იწყება ეს შემდგომი აჯანყება და როცა ის ხდება მეფე. მაგრამ მეორე მხრივ, თუ იქ მაშინ ვახტანგის აჯანყება და დავითი შემდგომში მეორე აჯანყებაში მონაწილეობს და სრულწლოვანი ამ დროს არის, შეიძლება გაცილებით ნაკლები ასაკის იყო ამ დროს. ამიტომაც არის ეს ჩვენ რა გვაქვს არანაირი ქრონოლოგია აი ამ მეფეების და დაბადების გარდაცვალების წლების და ამ შემდეგ ეს ძალიან ართულებს აი ამ პრობლემას და აღრმავებს ამ პრობლემას. ამიტომაც აქ როგორც ვთქვი ინტერპრეტაციის საშუალება გვეძლევა და მე მაგალითად ასეთი ვერსია მაქვს ლოგიკურად რომ დავითი იყო სხვა ცოლისგან ყავდა ამ შემთხვევაში დემეტრეს და ეს შეთავაზოთ იყო სომხური წარმომავლობისა, მისი პირველი მეუღლე, რაზეც მეტყველებს დავითის დამოკიდებულება სომხებისადმი და ზოგადად სომხების ხარდაჭერა დავითისადმი და მისი დამოკიდებულება კვირიკიანთა დინასტიისადმი განსაკუთრებით. და ასევე ვფიქრობ, რომ მეორე ცოლისგან უნდა ყოლოდა ის დარჩენი შვილები, ამ შემთხვევაში გიორგი და ეს ქალიშვილი, რომელიც შემდგომში იზიასლავს გაყვა, ხო, იმის კიევის თავს. აი ეს ერთ-ერთი ვერსიაა, რომელსაც მე დავაყენებდი და ვიტყოდი, რომ აი ამიტომ შეიძლება მომხდარიყო ის, რაც მოხდა დემეტრეს, დავითსა და გიორგის შორის. მეორე მხრივ ვთქვათ, თუ ერთი დედიშვილები არიან, ამ შემთხვევაში უბრალოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ დავითმა ხელმოსაჭიდი ნახა ამ შემთხვევაში სომხური ფეოდალურ საგვარეულოებში, იმიტომ რომ სომხეთის ეს ტერიტორიები მნიშვნელოვანი ნაწილი კი დავითის დროს საქართველოს დაქვემდებარებაში იყო მოქცეული, მაგრამ მიუხედავად ამისა, რასაკვირველია, იქ ისეთი გავლენა და ისეთი ძალაუფლება ჯერ კიდევ არ იყო ქართველებისა დამკვიდრებული, როგორც საქართველოს უშუალოდ საქართველოს ტერიტორიაზე ქართულ ფეოდალურ გვარებზე. ამიტომ შეიძლება რაღაცა მან იფიქრა, რომ საკმაოდ ვრცელი ტერიტორიებია სომხური, იქ არის ძლიერი საგვარეულოები, შეიძლება მათი გამოყენება და უბრალოდ პოლიტიკური მიზნით ჩაერთო ამ ამბავში, რომ გამოეყენებინა ისინი მამამისის წინააღმდეგ. ასე რომ ამი ზუსტად გარკვევა რასაკვირველია ძნელია, მაგრამ მე მაგალითად ჩემ პირველ ვერსიას ამ თვალსაზრისით ვიტყოდი, რომ უნდა კონდეს საფუძველი და აქვს კიდევაც ალბათ საფუძველი. მე მომეწონა ეგ ვერსია, თან ხშირად არის ხოლმე როდესაც აი ორი ცოლიდან შვილების გამორჩევის ამბავში ქალის ფაქტორიდან გამომდინარეც რა. შეიძლება რომ სიტუაცია ის მეორე ცოლი, ანუ გიორგის დედაც ფიგურირებდეს იმაში, რომ მისი შვილი გამეფდეს და ასე ვთქვათ მოქმედებდეს, ზეგავლენას ახდენდეს თავის ქმარზე და ასე ვთქვათ უფრო აყვარებდეს უმცროს, უფრო გამოარჩევინებდეს. აი მე მაგალითად დავით წინასწარმეტყველის ამბავით მახსენდება აქ. ხო, აი ჩვენ შეგვიძლია რაღაცა ეხ მაგალითები მაგისი არსებობს, ხო, როგორ იგივე აქეთ ავიღოთ რა ქვია ერეკლე მეორე აქეთ დარეჯანი რასაკეთებს თლათ პირდაპირ არ ამეფებინებს საკუთარ შვილებს, მაგრამ ძმებზე გადასვლას აკეთებინებს, ხო, მეფობის გადაცემა, რომ ძმაზე უფრო ძმაზე გადავიდეს. ანუ დედა, ყველა დედა ჩალიჩობს, რომ ასე ვთქვათ, საკუთარი შვილი, დედა დედოფლები, რომ საკუთარი შვილი გახდეს მერე მეფე და შესაძლოა იყოს ეს ქალის ფაქტორი. კი, შეიძლება საერთოდ დემეტრე გაცილებული იყო პირველ ცოლს, როგორც თქვა, დავითმა გააკეთა დავის დროზე, ან უბრალოდ გარდაიცვალა, შეიძლება პირველ დედოფალ შემთხვევაში. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნებოდა აი ამ ასეთი ამბების ქვეშ, რაც აი აქ ხდება ამ შემთხვევაში, და აი სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ასე შეიძლება ყოფილიყო. ფენიერი ვერსია. აი ამას გარდა, აი ჩვენ გვაქვს დავითი, რო თქვა და ამოუწუროთ დავით მეხუთის თემა, რაც რა თქმა უნდა ამოუწურავია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს შეიძლება რომ თქვა გადავიყვანოთ უკვე დემნაზე. დემნა ძალიან საინტერესო ისტორიული ფიგურა, დავით მეხუთის ვაჟი. პირველად შემოდის ამ შემთხვევაში, თუ ქრონოლოგიურად დავალაგებთ ამბებს, სტეფანო ზორბელიანის ცნობაში, რომელშიც ანდერძი არის დახსენები, რომელიც უკვე ვისაუბრეთ. ანდერძი დავით მეხუთისა, რომლის მიხედვითაც მან თავის ძმას გიორგის ჩააბარა თავისი ვაჟი დემნა და უთხრა, რომ შენ იმეფე და როცა გაიზდება ჩემი ვაჟი, უნდა გადასცე ძალაუფლება. აი რამდენად რეალურად მიგაჩნია, რომ აი ასეთი რაღაცა თქვა, თუ მოხდა მართლა და ასეთი ანდერძი მეფეს დაეჯერებინა, რომ აი ასე მოხდებოდა მისი ნების აღსრულება და დემნასთვის ძალაუფლების გადაბარება გიორგის მხრიდან.
ყველაფერს ერთად თუ ასე ვთქვათ, შევაჭ, აი სტეფანო ზორბენიც მე დასწერს ნახე, რომ ყოველთვის ჩალიჩობდაო გიორგიო, რომ ყველანაირად ხელი შეეშალა დევნასთვისო რა, ანუ სულ გაზრდის პროცესში სულ რაღაცა იმას უდებდა, კვანტებს უდებდა რა, ეს გიორგი მესმე, ანუ სტეფანო ზორბელიანისთვისაც ცნობილია გიორგის დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, ძმის მიმართ და მისი ძმისშვილის მიმართ. და დავითი ესეთი მიამიტი, ესეთი მიმდობი და რა ვთქვა, გულჩვილი და კეთილია, რომ ჯერა მაინც, რომ მისი ძმა და ამან ის ვერ გზნობს ამ დამოკიდებულებას, რომ თავიდანვე უნდა ჰქონდეს გიორგის მიმართ მას უარყოფითი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ხედავს, რომ მამამისი მისი გამომრჩეველია და იდეაში მთავარი, ვინც ტახტზე ეცილება, არის გიორგი. ამიტომ ჩქარობს იდეაში დავითი იმას, რა ქვია, გამეფებას. კი, სტეფანო ზორბელიანი გვეუბნება, რომ დემეტრეს სიკვდილის შემდეგ მოხდაო, მაგრამ საერთოდ არ ამგონია, რომ ეს შეესაბამებოდეს სიმართლეს. თან ნახე არც მოწამლეს სტეფანო ზორბელიანთან, არც შეთქმულება მოუწია ამგაც, არც მოუწამლიათ, უბრალოდ ცუდად გახდა და სიკვდილის წინ ამხელა ტექსტები დადო და შეავედრა მის მთავარ მოწინააღმდეგეს იდეაში ტახტზე გიორგის საკუთარი ვაჟი. მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ლოგიკაში მე ამას ვერ ვსვამ, რომ ეს მომხდარიყო. კი, არა, აშკარად არარეალური ვერსიაა ძალიან. თანაც იმისი მეძე უნდა ყოფილიყო მეფე, რომ თავისი ძმა ვერ გაბედავდა მისი როგორც მეფის ნების დარღვევას, მაგრამ ამავე დროს ჯერ გავითვალისწინეთ, რომ ქართული წყაროების მიხედვით დემეტრე ცოცხალია. დემეტრე საერთოდ ცოცხალია. იტომეთეს ერთმანეთს გამორიცხავს ეგ ორი რაღაცა. ძალიან საჩოთი რო გარემოება იქნება, რომელიც აი არ ვიცი, ძალიან რთულად წარმოსადგენია, რომ ასეთი რამე მარტო სტეფანოზის წყარო რო აიღო, სადაც არც დავითის შეთქმულება ჩანს, არც შესაბამისად არც ჩანს ის, რომ დემეტრე გამომრჩეველი არის გიორგის და არაფერი არ არის ეგეთი. მაშინ კიდე შეიძლება რაღაცაში ლოგიკაში მოედო და მე აღმოჩნდეს, რომ აი დავითის სიკვდილს მე აღმოჩნდეს, რომ გიორგი ცუდი ტიპია და დემეტრეს გამეფება არ უნდა, იმიტომ რომ მეფობა გაუტყვა, როგორც თვითონ წერს. ანუ ეგრე ცალკე განყენებულად რო აიღო სტეფანოზის ცნობა, ჩაოლებრივად ჩასვავნების ლოგიკაში. მაგრამ როდესაც პარალელურად ჩვენ სომხური წყაროები გვეუბნებია, რომ გიორგი არის ასე ვთქვათ, მკვლელობის შემკვეთი, უხეშად რო ვთქვათ რა, ანუ და თანამზრახველი, კაი, ესე იყოს შემკვეთი თუ არა ორბელიანებთან ერთად, და ქართული წყაროები გვაქვს, სადაც დავითი უზურპატორია და დემეტრე პირველი რო შეცოცხალია, მაშინ მთლიანად ასე ვთქვათ კარგავს სანდოობას ჩემი აზრით სტეფანოს ორბელიანის ცნობა. და თან ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რომ სტეფანო ზორბელიანი, რომელიც შემდეგ წერს დემნას აჯანყებაზე, ხო, არის ძალიან ახლო ბელიარი ამ ამბებთან, იმიტომ რომ ორბელიანების მოწყობილი აჯანყება არის და ორბელიანები შეეწირნენ ამ ამბავს და ფაქტობრივად მისი ოჯახის ამბავია, ხო, და მის ოჯახზე წერს ფაქტობრივად. ამიტომაც ისე აქვს დაწერილი ეს ტექსტი, რომ იქ არც ორბელიანების გაფუჭებული საქმე არ ჩანს საერთოდ, იმიტომ რომ დავითის თავის სიკვდილით ყდება. და შემდეგაც ორბელიანები გამოყვანილები არიან სამართლიანობისთვის მებრძოლი ტიპები, იმიტომ რომ არსებობს ანდერძი, რომელზეც ფიცი აქვს დადებული გიორგის. და ეს იმდენად სუბიექტურია, ყველა წყარო ხო სუბიექტურია, მაგრამ ეს რაღაცა იმდენად გავს სხვადასხვა მონაცემებით რაღაცა ტექსტის შექმნას, რომ ეს რაღაც შენი სათქმელი გამოთქვა, რომ ჩემს თვალში ყველანაირი სანდოობას არის მოკლებული. და ის არგუმენტებიც, რაც მე ვთქვი, სადაც ამტკიცებს იგივე სტეფნაძე ამ წყაროს სანდოობას, ნუ ძალიან ძალიან სუსტია რა, რაღაცა ვითომ
მორალური იმის გიორგი დავითმა კი იცოდა გიორგი რა კაციც იყო, მაგრამ რაღაცა მორალური ზეწოლის ქვეშ მოაქცია, იმიტომ რომ ხატებზე დააფიცა და რაღაც მეფობის ჟინი მოეკლა და რაღაც ესეთი არგუმენტები ჩემი აზრით ვერ აბათილებს აი ამ აი ამ ასე ვთქვათ ლაქებს იმ ლოგიკაში, რომ რაც ვისაუბრეთ, ასე რომ რაც უფრო მეც ვლაპარაკობ ეხლა, მით უფრო მეტად არ მჯერა ამ სტეფანოსის წყაროს. და საერთოდაც როგორ ხდება ხოლმე დემნა უფლისწულის აჯანყების მიზეზებში, გამართლებაში, ლეგიტიმაციაში ძიება, როგორც ისტორიკოსების, ისე ისტორიით დაინტერესებული საზოგადოების მიერ, ხო? ყოველთვის მიდის თავარი ამოსავალი წერტილი არის ეს ანდერძი. და ამ ანდერძიდან გამომდინარე დემნა არის მართალი. ხო ესეა, როცა საუბრობ დემნას აჯანყებაზე, ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი დემნას სიმართლეზე არის ის, რომ ფიცირო დადო გიორგიმ რო გავამეფებო და რო აღარ გაამეფა. და მე თუ მკითხავ შუა საუკუნეებში აჯანყებებს და შეთქმულებებს, ითავითვე თუ მე არ ფალსიფიცირებას არ უკეთებ ინფორმაციას და მე არ გინდა რომ რაღაცეები გააპრავო, არ ჭირდება ანდერძები და არ ჭირდება რაღაცა ვადები. რო აი გიორგი ვადა დათქვა რომ ამდენი ხანი იმეფებდა და მე უნდა გაემეფებინა დემნა და ეს რომ არ გააკეთა დემნა აჯანყდა ორბელიანებთან ერთად. არ ჭირდება ფეოდალიზმს ვადები და არ ჭირდება ფეოდალურ საზოგადოებას რაღაცა ანდერძები იმისთვის რომ რომელიმე საგვარეულომ გამოიყენოს სამეფო სისხლი შეთქმულების თუ აჯანყების მოსაწყობად. ხო, ეს არ არის ამ შემთხვევაში რომაული, ეს კი არ არის ტეტრარქია დიოკლეტიანე შემოღებული, როცა 20 წლიანი ვადით უნდა გამختارიყო იმპერატორის შემდეგ რა გადადგარიყო და მისი მემკვიდრე ასულიყო. აბსურდი არის ამ ეპოქაში ეგ მაგაზე საუბარი. ანუ საერთოდ არანაირი არგუმენტად აჯანყებულებსაც რო ანდერძი ჰქონდეთ, რა სულაც არ არის საჭირო. რო ორბელიანებს ანდერძი ეფრიალებინათ ხელში გიორგის თვალწინ, რომ აი შენ ხო დასდები ფიცი იქა და რატომ არასრულებ. როდესაც შენ ყავს უფლისწული, შეიძლება ორბელიანები, რომლებიც სიტყვაზე წლებით ადრე საკუთარი ინტერესებიდანვე გამომდინარე მეფეს კლავენ, ხო, სიტყვაზე და ცდილობენ ძალაუფლების კონცენტრირებას, ხო? თან ახალდაწინაურებული გვარია კიდე უფრო ეს ამას ამძაფრებს, რომ სუა იმაზე არიან, რომ რაც შეიძლება მეტი ძალაუფლება მოიპოვონ. დროთა განმავლობაში შეიძლება ძალიან მარტივად შესაძლებელია, რომ ამ საზოგადოებამ, ამ გვარმა, ფეოდალურმა სახლმა შეიცვალოს თავისი დამოკიდებულება და ნახოს, რომ ეს გიორგი აღარ აწყობს. ну, იმიტომ რომ რაღაცა გიორგი რეალურად ისე რა როგორი საშინელი ნაბიჯი არის ერთი მხრივ, თუ მართლა ორბელიანება მოკლეს დავით მეხუთე, გიორგი ადგა და აი ეგ მარტის ვაში ვისა ორბელიანის გასაზრდელად, ხო, რომ რეალურად ორბელიანებთან მართლა ჩანს დემნა და ამას წყალი არ გაუვა, იმიტომ რომ ქართული წყაროებიც ამაზე საუბრობენ და ეს ესეა. და ეს კითხვა დავსვი, რომ ანუ ორბელიანები კლავენ და ორბელიანებთან იზრდება დემნა. რა ხდება? სტეფანოზმა რო შეავედრაო, ეგ ირიბად ეთანხმება ამ, ეს უფრო პოსტფაქტუმ მგონია მე, რო რადგან ისედაც ორბელიანებთან არის დემნა, იმას ხო არ იტყვის ახლა სტეფანოზ ორბელი, რომ მამა მოკლეს და შვილი წამოიყვანესო, ამიტომაც ეს რაღაცა ჩემი აზრით ეს ხელოვნურად შექმნილი ტექსტია, მაგრამ რეალობად ესე თუ დავინახავთ, რომ ორბელიანები კლავენ გიორგისთან ერთად დავითს, მისი პატარა შვილი დემნა თავიანთან მიყავთ, აი ეს ყველაზე მეტად ჩემში აი რაღაცა აუხსნელიც არ არის, უფრო როგორ თქვა რა, რაღაცა ისე სტრანია, მოულოდნელია. და ისე თანაც გიორგი რას ფიქრობდა ამასთან დაკავშირებთან, რა როგორ მისცა ამ შემთხვევაში ამისნება, თუ გიორგი შეიძლება აქ ფიქრობდა იმას, რომ დემნას ორბელიანებთან ყოფნა, ანუ ადამიანებთან რომლებაც მისი ჩამოაგდეს ტახტიდან, ხო, იქნებოდა მისთვის უსაფრთხო, თავისთვის უსაფრთხო, არ თვითონ უნდა რომ
მასთან გაზდილიყო ეს დემნა უფლისწული და გადასცა სხვა საგვარეულოს, ხო, გასაზრდა თანაც იმ საგვარეულოს, რომელსაც ბრალი ედება დავით მეხუთის მკვლელობაში. ამით თითქოს განეიტრალებასაც ცდილობს ის დემნასი, მაგრამ არ მოხდა ასე და სინამდვილეში სულ სხვაგვარად წავიდა. მოდი, ეხლა სხვაგვარად წავიდა. რეალურად აღმოჩნდა, რომ დემნა საერთოდ ხდება სიძე ორბელიანების და ორბელიანებთან ერთად ებრძვის გიორგის. ანუ რეალურად თუ ეგ გიორგის გეგმა იყო, მაგან არ იმუშავა. მაგრამ ეხლა მეორე კითხვა არის, კაცო, ეს დემნა ამდენი წლის განმავლობაში, როდესაც 20 გადაცილებულია, როდესაც აჯანყებას აწყობს, ამდენი წლის განმავლობაში მან ვერ გაიგო ვინ მოუკლა мама? ხო, აი ესეც საეჭოა. იმიტომ არის, ეს ყველა გარემოება, რაც ამ წყაროებში არის და რის მიხედვითაც ვჟელობთ, ყველაფერი ყველაფერი გაეჭვებს შემდეგ. ხო, აკაც ახლა შეგვიძლია ჩავთოთ, კაცო, ფანტაზია და ვთქვათ, რომ კი, გაიგო, რომ ორბელიანებმა მოუკლეს, მაგრამ ორბელიანებმა ეს ისე შეუფუთეს, რომ პირიქით, რავი, მაგალითად, რომ გიორგის შენი მოკლაც უნდოდა, კი, ჩვენ, ნუ ესეთი ის იყო, რა ქვია, მოგვიწია, იმიტომ რომ ამის გვერდმეოდა, მიწები გვერდმეოდა, რაღაცა. ან გიორგი მოაკლევინა. ხო, ან გიორგი სხვა გზა არ გქონდა სიტყვაზე, ხო? და ნუ არაფერი პირადული, მხოლოდ ბიზნესი და პლუს დაამატა ის, რომ შენი მოკლაც უნდოდა და ბიჭო, ჩვენ წამოგიყვანეთ, აგე გაგზარდეთ და დაგიცავით გიორგისგან. ეგეთი რაღაცა შეიძლება ახლა იდეაში, ესე რომ ვთქვათ, რომ ეთქვათ ორბელებს, რომ რამენერად აღხსნათ ეს საკითხი, მაგრამ ეს უკვე ნელ-ნელა, რაც უფრო მეტ იმას ვარ ვითარებთ იდეაზე თეორიას, ნელ-ნელა ცილდება მეცნიერებას, ხო? იმიტომ რომ რაღაცა საფუძვლები გვაქვს მხოლოდ რაღაცა რა მოგვაფიქრდება მხოლოდ ლოგიკური ჯაჭვის შესაკრულად და იდეაში აი რა სხვას მე ვერაფერს ვერ ვფიქრობ, როგორ შეიძლება სხვა გზით, რომ ბავშვს მოუკლა мама, მერე წამოვიყვანო, გავზარდო და კიდე ერთ აჯანყებაში იმასთან ერთად ვიომო. და ბოლოს, ნუ როგორ დამთავრდა ისე მიიღება ყველაფრის ცნობი. რა ვიცი, შენ გაქვს რამე ვარიანტი ეგ როგორ უნდა მოხდეს? იცი რა არის, აი ამ შემთხვევაში აი ორბელები ყველა ეპოქას, აი როცა დაიწყეს გაძლიერება იმის შემდეგ თავისებურად ერგებიან. და იწებენ გამოყენებას იმ გარემოებების და რომელიც ხელში აქვთ იმ მომენტისთვის. იგივე გააკეთეს თუნდაც დემეტრეს დროს და დავით მეხუთის დროს და ახლა ცდილობენ რომ გიორგის დროს შეინარჩუნონ ის თავიანთი გავლენა, მიწები და პრივილეგიები, რომლებიც აქვთ. აშკარაა რომ არა გიორგის გარკვეული თავის პირადი ინტერესები, გიორგის ასე ძალიან მკაცრი პოლიტიკა, ზოგადად გიორგი მესამე ესეთი მართველია. მაგ პერიოდში უკვე ძალიან ძლიერი მართველია და აფათურებს ფეოდალების სულში ხელებს. და ახლა ჭირდებათ ახალი ტახტის მემკვიდრე, რომელიც ჩაანაცვლებს მას და გადაიქცევა მარიონეტად რეალურად იმ ძალების ხელში, რომლებიც მას დასვამენ ტახტზე. ამ პრივილეგიებს მისცემს. თან უკვე სიძეა იდეაში მისი შვილი თუ იქნება ფაქტობრივად მეფის ბაბუა გახდება, ანუ აქვს ეგ ინტერესი. ანუ მაგის თქმა მინდოდა რომ ესე ანდერძის ფრიალი რო აი ეკუთნოდა და ორბელები ხდებიან რაღაცა სამართლიანობის აღმდგენი თუ დამცავნი, როგორც ამას ჩვენ სტეფანო ზორბელიანი გვიყვება, არ არის აუცილებლობა მაგის და მოკლებულია ჩემი აზრით რაღაცა მნიშვნელობას. ეს არის ფეოდალური საზოგადოებისთვის დამახასიათებელი მოვლენა, ფეოდალური ძლიერი ფეოდალური სახლის ცდა კიდევ უფრო გაძლიერდეს და არ მისცეს საკმაოდ ძლიერ მეფეს და საკმაოდ ესეთ აღმავალი ხაზის მეფეს კიდევ უფრო გაძლიერების საშუალება, იმიტომ რომ მეფის ძლიერების ზრდა პირდაპირ პროპორციულად ამცირებს, ასე ვთქვათ, ნებისმიერი დიდი ფეოდალური სახლის ძლიერებას და ლოგიკურია, რომ უფლისწული თუნდაც უზურპატორის შვილი იყოს ის, იმას ქნა, რა ქვია, გამოიყენო ამ საქმეში. და სწორედ შემდეგ ეს შეცვლილი ამბები, როგორიც არის სომხურ წყაროში, იგივე სტეფანოსთან, რომ დავითი დემეტრეს სიკვდილის შემდეგ მოკვდა, ამით რასაკეთებს, რომ იმ უზურპატორობას ჩამორეცხავს დავითს, მერე ქმნის ანდერც, რომელიც დემნას აძლევს გარკვეულ ლეგიტიმაციას და ეს მე მგონია პოსტფაქტუმ შემდეგ რაღაცა ამბების შეთხზა სხვა მიზნით.
საკუთარი გვარისთვის ჩითქის ჩამოსაცხებლად და გასამართლებლად იმ ხალხის საქციელის. ისე ამავე დროს, რასაც ვაკვირდები, ეს აჯანყება ძალიან კარგად არის მომზადებული. იმიტომ რომ მეფე ძლივს გადაურჩა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძლიერი მართველია ერთი მხრივ გიორგი მესამე და მისი სამხედრო კამპანიები ვიცით და მისი ჩართულობა ზოგადად ახლო აღმოსავლეთში საქართველოს გავლენა რეალურად დაიწყო გაზდა სწორედ გიორგი მესამის დროს. გიორგი მესამე არის ამის თავარი. ასეთ ექსპანსიონისტი მეფე ალბათ არ ყოლია. არა, მე გიორგი მესამე არის, აი მე მაგრამ მეხსება მაგალითად. შუა საუკუნეების ყველაზე კლასიკური მონარქია, მაგალითია, კი. ყველაფერი გაკეთებული აქვს, ნახე, აი რო აიღო რა, შეთქმულებაშია მონაწილეობა მიღებული, ძმა მოაკვლევინა, მე აქ ისე რა ქვია დაპყრობითი ომები აქვს, ნაწარმოები იქ აჯანყება აქვს ჩახშობილი, მე ვაფშე ქალი გაამეფა და ვენამინ ვერაფერი ვერ უთხრა. ხო, აი მაგარი შუა საუკუნეების მაგარი მეფის Crusader Kings 3-ს თამაშობდა. ხო, Crusader Kings თამაშობდა კოდებით. იმიტომ რომ არაფერი არ მოუვიდა რა არც ერთ ეტაპზე და მაგარი. მაგრამ აი როცა აუჯანყდნენ 1077 წელს გიორგი მეფის წინააღმდეგ გამოვიდა ძალიან ბევრი ფეოდალი და ეს ერთი მხრივ მიუთითებს იმაზე რომ ორბელებს ჯერ კიდევ ძალიან დიდი გავლენა აქვს მიუხედავად იმისა რომ მეფე არის ძლიერი ფიგურა როისათვის და მეორე მიუთებს იმაზე რომ მეფის პოლიტიკის მაინც და მაინც მოყოლები არ არის ფეოდალები ჩამოტება მინდოდა. ხო, ნახე რამდენი ეს არის რა. საგვარეულო გამოდის ივანე ვარდანისძე. ქართლის ერისთავის სუმბატ ლიპარიტისძე, მეჯნიბე თუხუცესი ქავთარ ივანესძე, ანანია დვინელი, ხარგძელი, დიდი გამრეკელი, მემნა ჯაყელი, ჰასან კაენელი, გრიგოლ ანელი. და ძალიან ბევრი და ამას სათავეში ათქვა და რაგვარები არის ზოგი ნახე აი როგორი ხო ჯაყელები არის ხარგძელები გამრეკლები ხო ძალიან სერიოზული საგვარეულოები თანაც ორბელები მით უმეტეს რომლებიც ყველაზე ძლიერი საგვარეულოა საერთოდ ამ დროს და ეს ყველა ფეოდალი გამოდის და თან აყენებს პრეტენზიას რომ დემნა აიყვანონ ტახტზე როგორც ლეგიტიმური ტახტის მემკვიდრე და თანაც აღნიშნული როგორც არის წყაროებში საკმაოდ მრავალრიცხოვანი ლაშქარი ყავდათ რომელთაც მოახერხეს მეფის კუთხეში მოწყდება თავიდან როცა დაიწყო აჯანყება თბილისში ჩაიკეტა გიორგი შეასწრო აჯანყებას ანუ ამათი გეგმა იყო რომ სახატეში მდგომი გიორგი უნდა უცებ უნდა შეეპყროთ და ამის შემდეგ რა თქმა უნდა დემნას აიყვანდნენ ტახტზე მაგრამ ვერ მოახერხეს ალბათ იქ იყო სტორები ან რაღაცა მუშავა ისეთმა რომ მეფემ შეიტყო ამ აჯანყების შესახებ შეასწრო თბილისში და შემდეგ უკვე დაიწყო თავისი ძალების შემოკრება სხვადასხვა აი აქ აღნიშნული არის ერთი საინტერესო მომენტი რომ მთიელები დაიქირავაო საომრად გიორგი და ამავე დროს ზოგიერთი ფეოდალიც გადავიდა მის მხარეს. იმიტომ რომ როცა გიორგი ის პირველი ის გეგმა ჩაიშალა ამ შემთხვევაში და დაინახეს რომ გიორგი გადარჩა, აი უკვე დაეჭდა მეორე რომ ეს აჯანყება გამოვიდოდა თუ არ გამოვიდოდა და ზოგიერთი ფეოდალი რომელსაც ეშინოდა რომ მერე მეფე დასჯიდა ამის გამო თუ გამოიმარჯვებდა ის მხარე, გადავიდა მის მხარეს. მათ შორის უკვე გამრეკელი, გრიგოლანელი და ხარგძელი. დიდი გვარები გადავიდნენ თან და ეგ იყო თან დიდი გვარები გადავიდნენ ამან მაშინვე შეცვალა ბალანსი ამ ომში. მაგრამ ამავე დროს აი მთიელების დაქირავების და გადმოყვანის თემაც საინტერესო მომენტია, რომ აი მოქირავნე ჯარის გამოყენება დაიწყო მეფემ ამ აჯანყებული ფეოდალების წინააღმდეგ. მას არ ყოფნის მაინც ძალები იმ მომენტისთვის, იმიტომ რომ ძალიან მეური დიდი ფეოდალი არის. ყველანი იქითარია დაიწყო გადმოყვანა. ასევე მე ვფიქრობ რომ მთიელებში იქ ფიქრობენ ხოლმე დვალები და ყოფილიყვნენ და შემდეგ, მაგრამ ჩემი აზრით ცოტა ძნელი სავარაუდებელია რომ ალანებს არ მიიღოთ მონაწილეობა აი ამ მოვლენებში, იმიტომ რომ ქართველებისთვის ყველაზე ახლოს დაქირავებული ძალა ყოველთვის იყო ხოლმე ალანები ამ შემთხვევაში, ან ყივჩაღები ან ალანები. აი ეს ორი ძალა იყო. აშკარაა რომ ყივჩაღებიც მონაწილეობენ აქ და ალანებს და როგორ ყივჩაღები პირველ რიგში, იმიტომ რომ ყუბასარი იცნობილი ნაყივჩაღარი, რომელიც შემდგომში დაწინაურდა გიორგის დროს, არის სწორედ ამ აჯანყებაში და თავარი ერთ-ერთი თავარი მომხრე გიორგი მესამისა. და ამავე დროს ეს თიელების დაქირავება ჩემს მიუთითებს უფრო მეტად ამ შემთხვევაში ალანებზე და არა უბრალოდ რომელ თიელებზეა სხვაზე საუბარი. ნუ არიან დურძუკები რაღაცა
დავალებდი და შემდეგ, მაგრამ ის მოქირაუნე ჯარი, რომელსაც შეიძლება გარდატეხა შეიტანა ამ ამბავში, არის მაინც ალანები პირველ რიგში, რომელსაც გავლენა აქვს ქართველებს ამ პერიოდში და საერთოდ დედა ხო არ ყავს გიორგი. აი მე საერთოდ სწორედ აი ესო არაუდი, მაშინ როცა ვახსენე რომ აკივჩაგი რა ვიცი. თუ დავითი იყო პირველი ცოლის შვილი და ის იყო სომეხი, რადგან აშკარად ჩანს მის პოლიტიკაში ეს იკვეთება, რატომ არ შეიძლება რომ ყოფილიყო გიორგი ამ შემთხვევაში ოსი ქალიშვილი, იმიტომ რომ ქართველებსა და ოსებს შორის დანათესავება, ალანებს შორის დანათესავება, ეს არის ძველი ტრადიცია. მე-11 საუკუნეში რამდენ დედოფლები ყავს, ხო, ოსი დედოფლები, ბოლო-ბოლო ის მარიამ დედოფალიც კი, რომელიც ბიზანტიის იმპერიაში არის ქართველი დედოფალი, ბაგრატ მეოთხის ქალიშვილი, მოხსენებული არის მარია ალანის სახელით, იმიტომ რომ მას დედა ყავს ალანი და თანაც აი შორეული. აი გიორგი მესამეს ყავს ოსი ცოლი, დედაცოსი, ცოლიცოსი. Ну, არ არის, რატომაც არა. თანაც ეს ტრადიცია გრძელდება თამარის დროსაც. თამარის დროსაც, თამარის ქმარიც. თამარის ქმარიც დავით ოსლანია, ხო? ასე რომ მე ფიქრობ, რომ აქ როგორ არის, საქართველოს გავლენის ზონაში ამ დროს არის სომხური მიწები, არის ალანები, და ეს მთელი შეიძლება კავკასია და ორივე მხარეს, რომელებიც იბძვიან აქ ძალაუფლებისთვის, თავისი დასაყრდენი აქვს გარე. დასაყრდენი, რომელიც არის მისი გავლენის ზონა, მაგრამ ის არ არიან ქართველები ამ შემთხვევაში მაინც. ერთი მხარე, რომელიც შეეცადა სომხები გამოეყენებინა, იყო დავით მეხუთე და მიაღწია კიდევ წარმატებას, გარკვეული დროით ბოლო-ბოლო მეფის ტიტული მიიღო და მეორე ამ შემთხვევაში, როდესაც აუჯანყდნენ გიორგი მესამეს, მე ვფიქრობ, რომ ამ აჯანყებაში ამ მის მხარეს მონაწილეობას მიიღებდნენ ჩრდილოკავკასიელები, ამ შემთხვევაში ალანები, რომელსაც ჩართავდა ის ამ სამხედრო მოქმედებებში, როგორც მოქირაუნე მეორებს და არაფერ მოქირაუნეს, არამედ გონია რომ მოკავშირეებადაც გამოიყენებდა მას ძალიან კარგად. ხო, კი ბატონო. თანაც მეფეს ყავდა აუცილებლად თავისი ტაძრეულები, ყავდა გვარდია აშკარად, მე ვფიქრობ, რომ გიორგი მესამის დროს, რომელსაც ძალიან დიდი სამხედრო ის ყოდა, თქვი კამპანიები ქონდა ჩატარებული, წარმოუდგენელია, რომ აი დავითის შემდეგ ის ინსტიტუტი მონასტრისა, ჩვენ არ ვიცი დემეტრეს დროს როგორ გვძერდება, მაგრამ ვფიქრობ, რომ უნდა ყოფილიყო გიორგი მესამის დროსაც ასეთი გვარდიული ნაწილი. მე თვითონ მეფობის ხასიათთან გამომდინარე აუცილებელი აუცილებლად დაჭირდებოდა. მითუმეტეს ამ პერიოდში მეფეებს უშუალოდ არამხოლოდ გარე საფრთხე, არამედ ფეოდალებისგანაც ჰქონდათ ასეთი საფრთხე და მეფე თავისი დომენზე დაყრდნობილი ვერ იქნებოდა მხოლოდ მათ წინააღმდეგ ბრძოლაში. მეფეს ყოველთვის უნდა ჰქონდეს მათზე გარკვეული უპირატესობა, სამხედრო უპირატესობა და აი შეიძლება ყოფილიყო სწორედ აი ესეთი მონასტრის ტიპის ნაწილები, სამხედრო ნაწილები. ამიტომაც აი ფლიანობაში რომ შეხედოთ, ერთი შეხედვით თავიდან დაიწყო ყველაფერი ისე, რომ დიდი საგვარეულობები თავიდან მეფე წინააღმდეგ, მაგრამ პირველივე ნაბიჯი როგორც კი არ გამოვიდა მაჯანყებაში, უმეტესობა გადავიდა ისევ გიორგის მხარეს, იმიტომ რომ იციან რომ მეფე, რომელიც იმ მომენტში გადარჩა ყველაზე გადამწყვეტი რაც იყო, აი არ ვიცი, ეგრო გამოსულიყო, გამთავრებული იყო გიორგის ამბავი, მაგრამ როგორც კი არ გამოვიდა, მაშინვე ყველა მიხვდა რომ მეფე გამოიმარჯვებდა. როგორც ომი იწელება ხოლმე, ხო? კი, ეგრევე მოკავშირეობა აქვს. მეფეს უკვე უპირატესობა აქვს. და თან პლუს მის პოლიტიკა იყო სწორი, რომ ვინც ჩემსკენ გადმოხვალთ და არანაირი არაფერი არ შეგეხებათ, თუმცა არაფერი მომხდარა და პლუს თან ამას აი ეს კიდე ერთ რაღაც საკითხნა მოკლედ ვთქვა, დავსვა. ფეოდალთა თვალში გიორგი თუ არავითარ შემთხვევაში არ არის ლეგიტიმური მართველი. და ლეგიტიმური, ერთადერთ ლეგიტიმური მართველი არის დემნა, როგორც ამას სტეფანოს ორბელიანი გვიყვება. კარჩა სტეფანოს ორბელიანი ბოლომდე იმას ჩვენი რა ქვია, მოვიგდე. თუ ამას როგორც სტეფანოს გვიყვება დემნა ლეგიტიმური და არა გიორგი და გიორგი ფიცის დამღვევია, აი ასეთი მე ეგრევე ერთ მოწოდებაში, ანუ ისინი თუ დარწმუნებულნი არიან თავიანთ სიმართლეში, რომ სიტყვაზე და ამისთვის იბძვიან, რომ დემნა როგორც ლეგიტიმური მართველი, მაგიტო ამეფებენ დემნას, რომ ლეგიტიმური მართველია და არა იმიტომ, რომ მერე როგორც უნდათ ისე მართონ, ესე ეგრევე ერთი ხელის მოსვით გადავიდოდნენ არალეგიტიმური უზურპატორი გიორგის მხარეს, როგორ ფიქრობ? მე ვფიქრობ, რომ არა. ანუ აკაც ჩანს, რომ აი ის საკითხები მერე არის მოგონდი. აი რამდენად რთულია, როცა რთული კი არა, პირიქით წყაროები როცა ცოტა გაქვს, სამხელა ინტერპრეტაციის საშუალება. არა, პირიქით კაცო, მარტი დაჯექი ვილასკინე ილაპარაკი. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ამ ყველაფერს ისე არგუმენტირებულად ვერ დაწერ სამეცნიერო კუთხით, როგორც
შეიძლება აი ამიტომ არის რომ ამაზე ბევრი ვერსიები არსებობს და ისტორიკოსებიც უმეტესად ანებებენ ხოლმე თავს ამის ახსნას. აი ხოლო შემდეგ როგორც ის გაიმარჯვა გიორგი დემნასთან ომში, ეს ძალიან საინტერესო მომენტია კიდევ ერთი ამ ომში, როცა მან უკვე ალყა შემოარტყა დარჩენილ აჯანყებულებს. იქ უბრალოდ ლორეში მე გადასულები. შესაძლოა ეს ლორე ყოველთვის როგორც ჩანს იყო გარკვეული ამ ამბოხების კერა საქართველოში, პირველ რიგში, იმიტომ რომ აქ ხო კუიკიანების საგვარეულოს ჰქონდა გარკვეული გავლენა ჯერაც ამ ზონაში, იმიტომ რომ აქ დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა ლორეს სამეფო, სომხური სამეფო ეგრეთ წოდებული, და თანაც აშკარა დავით მეხუთის დროსაც აქტიური ზონაა ეს და შემდეგ უკვე აქ გარბიანი საჯანყებულები იმის დროს, დემნას დროსაც. რა საკვირველია, თუ დავითს უჭერდნენ ხარს სომხური ძალები ამ შემთხვევაში, შეიძლება დემნასაც დაეჭირათ ხარ, რომელიც მისი მემკვიდრეა და რომელიც კი, შესაბამისად აი სწორედ აკაფარებს თავს ის, მაგრამ საბოლოოდ ლორეს შემოარტყავს ალყას გიორგი მესამე და ერთ საინტერესო მომენტი აქვს, რომ ის ითხოვდა რომ დანებებული იყვნენ აჯანყებულები, მაგრამ ივანე ორბელი უარს ამბობდა ამაზე. მიუხედავად იმისა, რომ ფაქტობრივად იყო გამოუვალ სიტუაციაში, მაინც უარს ეუბნებოდა გიორგი მესამეს, იმიტომ რომ არელოდა ალბათ მისგან რომ ძალიან რბილად მოექცეოდა ის თუ შეთქმულში. მაგრამ ზუსტად იცის რაც მოელის და ჯობია რომ იბრძოლოს და ისე მოუვიდეს ეგ ვიდრე დანებდეს. ვიდრე უბრძოლოდა და მაინც იგივე მოუვიდეს. და მაგრამ დემნა როგორც ცნობილია ერთღამეს ციხიდან გაიპარა და მივიდა ბიძასთან თვითონ, მარტო ამ ფაქტობრივად მოყვა ციხის დაცემა რასაკვირველია, და ამავე დროს შეიძლება დემნას ეს ნაბიჯი მიუთითებდეს იმაზე, რომ მან შეიძლება ჩათვალა, რომ თუ ასე თვითონ პირადად მივიდოდა ბიძამისთან, ხო, გადარჩებოდა თვითონაც და შეიძლებოდა შეერბილებინა ის, რაც მოსალოდნელი იყო, მაგრამ არაფერმა არ გაჭრა ამ შემთხვევაში. ხო, ნამდვილად ყველა, ხო, ძალიან კაცრად დაისაჯა, როგორც საერთოდ დემეტრედან დაწყებული ცა ეს სასჯელები, რომელიც საქართველოს გამოიყენებოდა, ჩვეულებრივ ბიზანტიის იმპერიას ამასაც გვახსენებს ამბებს, სადაც ძალიან ყველაზე გავრცელებული მეთოდი იყო ხოლმე თვალების დათხრა, თვალების დათხრა, კი, კლასიკაა შუა საუკუნეების დასჯების, და იგივე ხდება ამ შემთხვევაში საქართველოსში, სადაც ჯერ როგორც ცნობილია მიკრობერ ვახტანგს თვატასაც ასე მოუვიდა სწორედ თვალები დათხარეს, და ამ შემთხვევაში დემნასაც თვალები დათხარეს და თან დაასაჭურის ეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ასევე და ივანე ორბელიც თქმა უნდა მსგავსად დაისაჭრეს, დააბრმავეს ივანე ორბელი, სავარაუდოდ ორბელიანთა საგვარეულო გაანადგურა რეალურად ამით გიორგიმ, ამით საშუალება მიეცა ისე ერთი მხრივ გიორგისთვისაც არისო ფლად წამგებიანი აი ეს აჯანყება, იმიტომ რომ მის ძალაუფლებს გამტკიცებისთვისაც ამან ითამაშა ძალიან მნიშვნელოვანი როლი, იმიტომ რომ მან გაანადგურა თავარი მოწინააღმდეგე ორბელების საგვარეულო ამ შემთხვევაში და მოსპო დემნა და მისი გვარის გაგზელების, მისი შტოს გაგზელების შესაძლებლობა დაასაჭურისა, უბრალოდ უფლისწული და ციხეში გამოამწყია, რითაც დაამთავრა რეალურად მისი ხაზის ბაგრატიონის სამეფო გვარი დაამთავრა, კი. და ამავე დროს დაამთავრა თვითონ ბაგრატიონების მამაკაცთა ხაზი. მამაკაცთა ხაზი. იმიტომ რომ თვითონ არ ყავდა მემკვიდრე და აი უცნაურია აი ამ სამოქალაქო ომს, რომელიც ამ დროს საქართველოში გაიმართა, მოყვა თვითონ თავარი საგვარეულოს, რომელიც იბძ ძალაუფლებისთვის იმის ამოწყვეტა. კი ბატონ, ეგრე გამოვიდა, ხო, კაცის ხაზით ამოწყდა ნამდვილად. კი, რამდენიც არ უნდა ვთქვა, ამტკიცოთ, რომ იქ დავითოსლანი იყო ბაგრატიონების რაღაცა შორო, რომელიც ჩემი აზრით არის ეცია განზრახ შეთითხნილი ამბავი საგვარეულოს გადარჩენის. გადარჩენის, ხო, გარკვეულწილად, და მიუხედავად ამისა მამაკაცთა ხაზი ბაგრატიონებისა წდება გიორგი მესამის მეფობით, და აი მის შემდეგ გიორგი მესამე, რომელსაც დასაც უკვე დაჯილი ყავს მისი მოწინააღმდეგე ფეოდალები, შემურიგებული ყავს და დაშინებული ისინი, რომლებიც თავიდან მიემხრნენ აჯანყებას, მაგრამ შემდეგ მის ხარეს გადმოვიდნენ, მას უკვე ვეღარავინ აღარ შეუშლის ხელს იმაში, რომ თანამოსაყდრედ დასვას თავისი ქალიშვილი, მინტორ მეტი შვილი არ ყავს საერთოდ მას, თავისი ქალიშვილი აიყვანოს ტახტზე, და რაც რა თქმა უნდა სალიკური კანონი ამ შემთხვევაში არ არის აშკარად აქ გამოყენებული, იმიტომ რომ სალიკური კანონის მიხედვით ქალზე არ შეიძლება ძალაუფლება გადავიდეს, უნდა შეიძლება ვთქვათ გადასულიყო რომელიმე
თუ სალიკურ კანონს გამოიყენებდნენ, შეიძლება და ბაგრატიონთა საგვარეულოდან რომელიმე ადამიანზე მამაკაცზე გადასულიყო ძალაუფლება, როგორც ხდებოდა ხოლმე ზოგჯერ. არ იყო აუცილებელი, რომ მაინცდამაინც მეფის ვაჟი ყოფილიყო უფროსი ვაჟი ანას შემდეგ, იქ შეიძლება და რომ ვთქვათ, შტოს წევრი უბრალოდ საგვარეულოს წევრი, რომელიმე გამხდარიყო მეფე და უბრალოდ გაგზელებულიყო დინასტია ამ გზით. მაგრამ ასე არ მომხდარა, გიორგიმ გადაწყვიტა, რომ თავისი ქალიშვილი აეყვანა დახსე და დასვა თანამოსაყდრეთ. პირველ რიგში ეს გააკეთა იმიტომ, რომ მისი სიცოცხლეშივე თამარისთვის საკმარისად გაემყარებინა საფუძველი, რომ შემდეგ მას ემეფა ისე, რომ აქ აღარ ყოფილიყო კითხვისნები აღარ გაჩენილიყო და აკურთხებინა მეფეთ, როცა გიორგი მესამე გარდაიცვალა, კლავიდებურად ხდება თამარის ტახტზე ასვლით. ამ შემთხვევაში ხელახლა აკურთხეს ის მეფეთ. აი ეს სხვადასხვის საინტერესო მოვლენაა, რომ თამარი კი თანამოსაყდრეობის დროს მას გადაეცემოდა რეალურად სამეფო რეგალიები, მაგრამ რადგან აღარ იყო ცოცხალი გიორგი მესამე, ხელახლა მოხდა კიდევ მისი კურთხევა, როგორც ერთიანი საქართველოს მართველის, კონკრეტულად ერთი მართველის. და ამ შემთხვევაში აქ არის კიდევ საინტერესო მომენტი ერთი, რომ გიორგი მესამე ამ აჯანყების შემდეგ გამოიყენა ეს შედეგები იმისთვის, რომ თავისი ერთგული ხალხი, ვინც იყვნენ, ისინი დაენიშნა მაღალ თანამდებობებზე, ამ სავაზირო კარზე და ასევე მიეცა მათთვის დიდი მიწები, რითაც ის უზრუნველყოფდა როგორც თავის ძალაუფლებას, ისე თამარის ძალაუფლებას, იმიტომ რომ ამ საგვარეულოებს, რომლებიც მანამდე იყო უგვაროებს უწოდებენ, იმიტომ რომ არ იყვნენ ცნობილი ფეოდალური გვარების წევრები და უბრალოდ იყვნენ გიორგის მომხრეები, შედარებით უფრო დაბალი ფენის წარმომადგენლები, ზოგიერთი უცხოელი საერთოდ და ამ შემდეგ მათ მეტი გზა არ ჰქონდათ. ისინი იყვნენ მეფეზე დამოკიდებულები. ხო და ის ძველი არისტოკრატიული გვარები პირდაპირ ჩააჩოჩა უკან. ისინი ჩააჩოჩა ამათ ხარჯზე, მაგრამ როგორც კი გიორგი გარდაიცვალა, მაშინვე ფეოდალებმა პირველ რიგში ხო, დასავლეთ საქართველოს ფეოდალებმა ამ შემთხვევაში ტახტზე დასვეს და სამეფო რეგალიები გადასცეს თამარს, იმიტომ რომ საერთოდ ეს ასევე ვახსენოთ, რომ ეს წესი იყო, რომ ქართველი მეფის კურთხევა და გაერთიანებული საქართველოს მეფისა ხდებოდა აფხაზური წესით, როგორც ცნობილია, იმიტომ რომ მაინც უმაღლესი ტიტული ქართველ მეფის ტიტულატურაში იყო მეფე აფხაზთა. ან დასავლეთ საქართველოს ამ შემთხვევაში იგულისხმება, ამ შემთხვევაში და აქ იყვნენ საღირიზეები, კახაბერიზეები, ამანელიზეები და ვარდანიზეები, რომელთაც აკურთხეს და ტახტზე დასვეს თამარი და გადასცეს სამეფო რეგალიები, რითაც ხაზი გაუსვეს დიდგვაროვანთა უფლებებს მეფის ტახტზე აყვანაში და ნენელა მართლაც შემდეგ უკვე ხდება აი ამ უგვაროების შედარებით ჩაჩოჩება ისევ და იმ ფეოდალურ გვარების დაწინაურება თამარის დროს, რომელიც გიორგი მესამე ყოფილიყო აქ მეფე, კლავიდებურად იქ ეგამის ხანაერთი იქნებოდა ასეთი რამე, მინ რას ჩაიჩოჩებდა და ჩამოჩოჩებდა თამარის ეპოვით. მიუხედავად იმისა, რა ძლიერი ფიგურა შეიძლება ყოფილიყო ის ქალობის, ფიზიკალობის ყალობაზე იმ დროში შუა საუკუნეებში, მაინც გარკვეულწილად ფეოდალებმა შეძლეს იმ პრივილეგიების აღდგენა და გაძლიერება, თანაც უზომოდ გაძლიერება ისე, როგორც არასდროს არ ყოფილა საქართველოში მანამდე, სწორედ თამარის დროს მოხდა. თამარის პიროვნება იყო ჩემი აზრით, ესე რომ აიღო უხეშად თამარის დროს სამეფო ხელისუფლება ძალიან სუსტია და ფეოდალები ძალიან ძლიერები არიან. უბრალოდ რაღაცნაირად მოხდა, რომ ეს ფეოდალები, ძლიერი ფეოდალები ამ პიროვნების გარშემო რაღაცა განსაკუთრებულის გაუჩნდათ, ალბათ ამოკიდებულება სიყვარულით, პატივისცემით, რაღაცა რომ პიროვნების გარშემო კარგად ერთიანდებოდა. თანაც აი რა ცი თამარზე უკეთესი ვინ უნდა აეყვანათ მათ ტახტზე იმისთვის, რომ ფეოდალები არ დაეჩაგრა ამ შემთხვევაში და მათ უფლებებს არ შეხებოდა. და რომ ეს პიროვნება გაქრა ეგეთ, როგორც თამარია, ლაშა გიორგიმ რომ ბაბუას გზას დაადგა, ეგრევე პრობლემები შეექმნა და მე კიდე რუსუდანი არ იყო ის ისეთი პიროვნება, რომლის გარშემოც ვინმე გაერთიანდებოდა, როგორც აღმოჩნდა. თანაც რუსუდანის დროს ისეთი საგარეო საფრთხეები შეიძლება იყოს, საერთოდ ისეთი რაღაცა, რომ მართლა გიორგი მესამე იყო საჭირო, რომ შეიძლება მასაც ვერაფერი ვერ ეკი. რას გაიგე. თუმცა, ну, რა ვიცი, მე მგონი რაღაცას მოვაბიც თავი, ა? შეიძლება აი ამ აბურდულ თემაზე ზოგადად მე ვფიქრობ, რომ გაგვიჭირდებოდა ძალიან საუბარი და რეალურად აი ინტერპრეტაციებისა და ლოგიკური მსჯელობის ხარჯზე დავრჩებოდით, უმეტესად იმ წირიწყაროების ხარჯზე და იმ ძალიან განსხვავებული ვერსიების ხარჯზე, რომელსაც ისინი გვაწვდიან. მაგრამ მთლიანობაში ვფიქრობ, რომ შედგა ეს მსჯელობა, იმიტომ რომ ეს სმენელისთვის, მე გადაწყვეტილი მქონდა, რომ ეჩვენებინა
ვინაიდან სწორედ რა სირთულეებს ვაწყდებით აი ამ პერიოდის ისტორიის განხილვის დროს. მე ბევრი ვერსია მომისმენია და ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვანაირად აღიქვამცხობენ. ვინც კი წაიკითხა ეს ამბები, ისტორიკოსია ეს თუ არ არის ისტორიკოსი, ყველა თავისი აზრი უჩნდება. ფიქრობენ, რომ დემნა ლეგიტიმური მემკვიდრე, ან დავით მეხუთე სწორად დავით მეხუთე იყო ლეგიტიმური და შემდეგ უკვე დემნა ეკუთვნოდა ტახტი და არა თამარს ამ შემთხვევაში და მას გიორგი მესამეს. სხვადასხვა ზოგი ფიქრობს, რომ პირიქით ბაგრატიონების ვერსიას, ოფიციალურ ვერსიას უჭერს ხარს, რომ ამ შემთხვევაში გიორგი ლეგიტიმურია და თამარი ჩაულებრივ და სხვადასხვანაირად უყურებენ ამ ამბებს. დემნაზე ძალიან ბევრი ვერსია მომისმენია, თუ ვინ იყო ეს დემნა შემდგომში. მე მაგალითად ვიცი ერთ-ერთი ვერსიის მიხედვით შოთა რუსთაველი არის დემნა, ხო? და ნუ რაღაც ბევრი ვერსიები არსებობს მასე, თუმცა ფაქტია, რომ აი ისტორიულ წყაროები რისაშუალებას გვაძლევს იმის ფონზე, აი ფიქრობ, რომ დღეს რაც ჩვენ ზოგადად ვიშელეთ, ალბათ ეს არის გამოწურვა ამ წყაროებისა მეტნაკლებად, აი ასეთი საუბრის ფორმატში, რა თქმა უნდა, ხა წერილობით შეიძლება გაცილებით ბევრი დაწერო ამაზე და ისაუბრო და გაამყარო სხვა არგუმენტებით. ამავე დროს აი ჩვენ არ გვისაუბრია ხა ამდენად უცხოურ მაგალითებზე, თუ რა როგორ ხდებოდა მსგავსი მოვლენები, თუმცა აი რაც აქ ხდება აი მომენტში მსგავსი რა ბევრი ევროპულ სახელმწიფოებშიც ჩოულებრივი ამბავი ამ შემთხვევაში. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ იქ უფრო ვიცით ხოლმე, ანუ ეს უფრო ვიცით. ესეთი არეულობა არ არის ხოლმე. წყაროები გვაქვს ბოლო-ბოლო. მსგავსებების მეტი რა არის. თან ძალიან ბევრი წყაროა, კი. ბოლოსში, აი ბოლოსთვის რა ის გამინდა, იცი რომ რატო არის თან ეს ამბავი კიდევ ერთი კუთხით ესეთი უცნაური. არ არის ბევრი მოვლენა და ფაქტი საქართველოს ისტორიაში, რომელსაც შენ გიყვებოდეს ხუთი დამოუკიდებელი წყარო. და თანაც სხვადასხვანაირად. ხუთი წყარო გიყვებოდა, სულ მაგას ვამბობთ ხოლმე, რომ აი წყაროები არ არის და ორ რაღაცა ამბავზე, რომ ორს ვიპოვით და სამს ვიპოვით. გვიხარია, მაგრამ ამ შემთხვევაში ხუთი გაგდა თითქოს რა მაგარია, ხო? ეს უფრო არ ვიცით რა. ხუთი წყარო გაგდა, ეს ხუთივე წყარო ისე ქაოს გიქმნის უცბად, რომ ჯირჩევნია, რომ ერთი იყოს და დაიჯერებ რა. მართალია, ხო? კარგად იქნება. აი გვაბნებს, აი მაგალითად მე ყველაზე მეტად მახსენდება ხოლმე ინგლისის ნორმანდიის ამბები, ამაზე ეს არის დაწყებული უილიამ დამპყრობლისა და მისი მემკვიდრეების სიტუაცია, სვადარებ ხოლმე დავით აღმაშენებლისა და მისი მემკვიდრეების სიტუაციას, იქ როგორ ხდება მათ შორის შინაომები, დაპირისპირება, უმცროსი ვაჟისთვის ძალაუფლების გადაცემა და უფროსის ჩამოწერა ეგ გარკვეული მიზეზების გამო როგორც მოხდა მაგალითად, აი მე გირჩევთ რომ ნახოთ რობერტ კურტუაზის ამბავი, ეს იყო ცნობილი ჯვაროსანი, პირველი ჯვაროსნული ლაშქრობის ერთ-ერთი ყველაზე სახელოვანი მონაწილე, ეს იყო უფროსი ვაჟი უილიამ დამპყრობლისა, რომელსაც ტახტი ეკუთვნოდა ინგლისის მეფე უნდა ყოფილიყო წესით, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ის ინგლისის მეფე კი ვერ გახდა, თავისი ერთი საჰერცოგო რაც შერჩა ნორმანდიის საგარეო, ისიც კი დააგირავა, რომ ფული ეშოვა ჯვაროსნულ ლაშქრობაში დასასრულებლად. ასე რომ აი შუა საუკუნეების ფეოდალურ რეალობას ძალიან ბევრი მსგავსი საინტერესო ამბები აქვს და იმედი მაქვს, რომ აი მე შემდეგ პოდკასტებში არ ვიცი ზუსტად რა თემა გვექნება, მაგრამ ერთ-ერთ თემად მე სიამოვნებით ვისაუბრებდი უილიამ დამპყრობლისა და მისი მემკვიდრეების შესახებ, თუ როგორ წარიმართა ეს ამბები და მე შეგიძლიათ უკვე მსმენელებს შეადაროთ საქართველოს მიმდინარე ამას. თუ იმდენად რცელი თემაა, რომ აქ რომ ეგ ჩაგვერთო, ერთი ამდენი მინიმუმ კიდევ გამოვიდა და საკმაოდ ბევრი. ასე რომ გადავდოთ უილიამ დამპყრობლის მემკვიდრეები შემდეგისთვის და შემდგომში უკვე შევეხებით უილიამიდან დაწყებული დათავრებული ჯონ უმიწაწყლოთი აი ამ ამბებს და შემდეგ უკვე მსმენელს მისცემ საშუალებას, რომ პარალელები გააოლოს ეს ქართულ რეალობასთან. დავეხმარებით დასაკვირველია ამაში. მადლობა ნიკა. დიდი მადლობა შენ. მსჯელობისთვის, ამ დამღლელი მსჯელობისთვის, მართლა და რთული მსჯელობისთვის. მე ვეცდები რომ ისე დავალაგო ამ პოდკასტის აღწერა და ასე რა გარკვეული სქემა რაღაც გავაკეთე. ხო, კი, აუცილებელია, თორემ სერიალისტვის ადვილი გახდეს ვინ არის და ვინები არიან ესაგვარეულობის ადარიან და ასე შემდეგ ეს წარმოვიდგინოთ. და იმედი მაქვს რომ არ გაგიჭირდებათ გააზრება. აი ამ
ამ აბურდული მსჯელობისა, რომელიც აბურდულ წყაროებს მოყვა. ფენტეზის ნაწარმოებს წირო რუკები და რაღაცები მიყვება ხო მოყვა. ე ჩაულებრივი შეგვიძლია თქვა თუ ამაშებს რომ მოყვება კიდე რაღაცები, ბუკლეტები, აი ეს არის სამფო არის თამაშების სამაგიდო ვერსიაზე შეგვიძლია გადავიტანოთ თავისუფლად. ეს ამბები თავისი ორბელებით და ამ ანალიზებით და კახაბერიზებით და ასე შემდეგ. კი ბატონო. მოკლედ მომავალ პოდკასტამდე გემშვიდობებით და იმედი მაქვს რომ საინტერესო თემით დაგიბრუნდებით.